საღამში დობისა პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივი ток-შოუ ანგარიში ხალხს მე ნანა რობაკიძე ვარ. კომუნიკაციის გაუმჯობესება საზოგადოებასა და ადგილობრივ თვითმმართველობას შორის პრობლემების ადვოკატირება და ლობირება მედია ჩართულობა საკითხებზე დროული რეაგირების მიზნით ეს არის გადაცემის მთავარი ამოცანა. ხოლო როგორ სრულდება მოსახლეობის დაკვეთა და რამდენად მნიშვნელოვანია ხალხის გააქტიურება გადაწყვეტილებების მიღების პროცესში ამის შესახებ ალბათ აუდიტორია ისაუბრებს და იმედი მაქვს რომ ტელემაყურებლები დაგვიკავშირდებიან პირდაპირ ეთერში და თავიანთ მოსაზრებებს გამოთქვამენ. ჩვენ მოვიწვიეთ ანგარიშის ჩასაბარებლად ქუთაისის საკრებულოს წევრი, გამარჯვების ოლქის მაჟორიტარი დეპუტატი, რესპუბლიკური პარტიის ეროვნული კომიტეტის წევრი ნატო ქათამაძე. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. საინტერესოა ქალბატონ ნატო, რას ფიქრობთ თქვენ? რა არის მოსახლეობისთვის ყველაზე მთავარი პრობლემა? თქვენ იცოდით მათი პრობლემების შესახებ წინა საარჩევნოდ, გაქვთ შეხვედრები დღესაც და თქვენი აზრით მათი მთავარი პრობლემა რა არის? რა ვერ გაკეთდა ჯერჯერობით ხალხისთვის, კონკრეტულად თქვენი სამაჟორიტარო ოლქისთვის? დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე ვისალმებ ჩვენს ტელემაყურებლებს. პრობლემა ბევრი დაგხვდა და დღესაც არის პრობლემა. მთავარია რომ პრობლემას არ გავიქცეთ, პრობლემაზე ვისაუბროთ. თქვენ აღნიშნეთ რომ წინა საარჩევნოდ გაიცანით პრობლემებს, მე ვერ ვიტყვი რომ წინა საარჩევნოდ გავიცანი პრობლემებს, ვინაიდან ბოლო 9 წლის მანძილზე, მანამ სანამ 2012 წელს ქართული ოცნების ხელისუფლება მოვიდოდა ხელისუფლებაში, მე ვიყავი წინა ხელისუფლების ოპოზიცია და არა მარტო გამარჯვების ოლქში, მთელს ქუთაისში მნიშვნელობა კონდა გამარჯვების ოლქის მაცხოვრებელი იყო საფიჩხია, ნიკია, კახიანაური, ასე შემდეგ. საკმაოდ გახმაურებული სასამართლო პროცესები ჰქონდა ენერგოკომპანიის წინააღმდეგ, ქუთაის გაზის წინააღმდეგ, წყალკანალის წინ, ანუ ბევრი სხვადასხვა გახმაურებული პროცესები იყო, როდესაც წინა ხელისუფლება სამსახურებიდან უშვებდა ხალხს, მათ უფლებებს ვიცავდი, ასე რომ ვიცოდი პრობლემები და სწორედ ამიტომ გადავწყვიტე რომ ყოფილიყავი მაჟორიტარი დეპუტატი. მაგრამ კონკრეტულად თქვენი სამაჟორიტარო ოლქის პრობლემებს უფრო ახლოს გაიცანით დღეს საჩვენებლად. ვიტყვი ამაშიდაც კიდევ ვიტყვი რომ უფრო ახლოს არ გავეცანი პრობლემებს, ვიცნობდი, მაგრამ დღეს ვარ უფრო მეტად კონცენტრირებული გამარჯვების ოლქზე, ვინაიდან სულ ხუმრობ ხოლმე საკრებულოში. ყველა ქალაქის ყველა კუთხის პრობლემა მაწუხებს, მაგრამ გაცილებით უფრო მაწუხებს გამარჯვების პრობლემა და როდესაც საუბარს ვიწყებ გამარჯვების პრობლემები და შემდეგ დანარჩენი ქუთაისის მოსახლეობის პრობლემებით, ვინაიდან მე ვარ იმ ხალხის რჩეული და თავისთავად იმ ხალხს უნდა შეუსრულო ყველა ის დანაპირები, რომელიც მე მათ მივეცი. წინა საარჩევნო ნოთ ვეუბნებოდი ვუთხარი რომ მე დავავსხრებ სტერეოტიპს უქნარა დეპუტატისას, მე არ ვიქნები კაბინეტში დამჯდარი, მე არ გავთიშავ ტელეფონს, მე არ შევქნი ბარიერს მიღებაზე და ეს რამდენად შევძელი, რამდენად მოვახერხე თვითონ ამომრჩეველმა უნდა მითხრას ამასთან დაკავშირებით. წელიწად ნახევარი გავიდა და 4 წლის 3 წელიწად ნახევრის შემდეგ, როდესაც ჩვენი უფლებამოსილება უკვე შეწყდება, მე ბედნიერი ვიქნები თუ კი ჩემი ამომრჩეველი იტყვის რომ კი ნატო ქათამაძე თავის დანაპირებს შეასრულებს. გასაგებია, ჩვენ ქალბატონ ნატო შევეცადეთ ნაწილი თქვენი სამაჟორიტარო ოლქისა, ნაწილი მოსახლეობისა გამოგვეკითხა, ნუ ყველას გამოკითხა, რა თქმა უნდა ვერ მოხერხდებოდა, ხა გვაქვს საშუალება იმისა რომ თქვენ ჩვენთან ერთად მოусმინოთ მათ და ვნახოთ რას ფიქრობენ ისინი, რა პრობლემები აქვთ, პირველ რიგში რა უნდა მოგვარდეს, მათთვის პრიორიტეტული რა არის, გთხოვთ რომ ჩართოთ გამოკითხვა. იმ უმაში რაც დაგვისყუთია ყველას მოუღარენ თავი ჩვენი ვირის გვერდში და არავის არ უნდა რომ დაგვისყუთი მიზეზოში დადგე დღეს ყველა ბინას აქ ადგილი. ახლა მიზეზი დოსახელებია თიქინე როგორც დეპუტატმა გადმოცა, ვითომ მანქანა არ უდგება ყველგანო. რომელ ბინაში ცხოვრობთ და დააგო? ჩვენ ჯავახიშვილის პირველი შესახვევის 26-ის 14-ს. ჩვენ ვითხოვთ რომ ყველა ბინას თავისყუთი ქონდეს და ჩვენ იმერტყუ წევიტან. ინ ნაგავი იქნება თუ გუზი იქნება თუ რაც იქნება, იმას გოუძლებთ, გავასუფთავებთ. ისუფთავდება ახლა ყველაფერი, მაგრამ ი გუზი და ყოყო მაინც მოდის იგანა და მაინც დადის და კიდე ის ტროტუარებზე აყენებენ მანქანებს. ტროტუარზე მანქანა რო დგას, გასარები აღარ დარჩა და ნაგავი რო გინდა გარავყო რომ მანქანის ადგილზე უნდა ვიაროთ. აქეთ მანქანები დგია, იქით ტროტუარზე დგია და უნდა იარო მანქანის იმაზე ისევლე. მე იქიდა ბინები რო არის, რომ მოდიენ ახლა აქეთ. რომ მოდიენ, კი არ გამოდიენ იმ გზაზე, ბინასზე ზოში შემოდიენ და უვლიან გვერდში მოდიენ, ბინისიმით გამოდიენ აქეთ. მე ვცხოვრობ ვიადგამსახურდიას გამზირი ნომერ 13-ში მდებარე 16 სართულიანი ბინაში. 15 წელია ბინას მინიჭებული ჰქონდა ავარიული სტატუსი. ის მისგან საფრთხე ელოდა ყველა გამრელ გამოვლეს, არა მარტო მობინადრეებს, არამედ იქ ირგვლივ გამრელ გამოვლეს ბავშვებს, მსხოლებს, მოხუცებს, სტუმრებს და ყველას. ეს ავარიული ბინა
შევაკეთეთ და უკვე საფრთხე იმისა რომ ვინმე დაზიანდება ან რაიმე სიკვდილის შიში უკვე აღარა გვაქვს იმიტომ რომ დასავლეთის კედელი მთლიანად კიბის უჯრედზე იყო გადმოწეული ეს დღეს თუ არა ხვალ მაინც ჩამოვარდებოდა და ძალიან დიდი მძიმე საფრთხე გველოდა აი ეს პრობლემა ძალიან კარგად გვერდში დაგვიდგა ჩემი უბნის მაჟორიტარი დეპუტატი და საბინაო სამსახური ნაკაშიძის ხელმძღვანელობით იქ კარგი ადამიანები არიან და ჩვენ გულამდე მიიტანეს ჩვენი სატყივარი და არ ვიცი ძალიან დიდი მადლობა მინდა გამოთქვა და კიდევ ერთი თანადაფინანსების პროექტში მინდა მონაწილეობა მივიღო და სატვირთო ლიფტი 16 სატულიაში გაფუჭებულია და აი ეს ამ თანადაფინანსებით გვინდა ბინას რომ მეორე ლიფტი ავამუშაოთ და იმედია ამაშიც გვერდში დაგვიდგება ჩვენი ხელისუფლება ნატო ქათამაძე და თუ ქონიათ რაიმე შეხება თუ დაჭირვებიათ ნუ ახლა დაჭირვებით მე ვარ ჩემი ბინის წარმომადგენელი თვითონ და იყო შემთხვევა რამოდენიმეჯერ დაურეკე მობილურზე და მიპასუხა რომ დაკავებულია და ვერ შეძლებს იმ მომენტში რაიმე პასუხი გაეცა რაც მაინტერესებდა და ხა მე დიდი შეხება არ მქონია ნამდვილად. რომელი ბინაა? ჯავახიშვილის 51-ა. რაღაც აი იქ იყო ხე გამხმარი ხე რომლის მოჭრა გვინდოდა. ამასთან დაკავშირებით მინდოდა რაღაც დახმარება და პასუხი მე დიდი შეხება ხარ რომ გიხათო დიდად მე სურვილები გამიჩნდა და უშო მე ახლა რომ არც პრეტენზია არ მაქვს არაფერ შეიძლება იყო მომენტი როდესაც ურეკავ ან ხდომაზე ან რაღაც ნუ ამას ვერ გეტყვი ქალა ქუთაისში ჯავახიშვილის პირველი სახვები ბინა ნომერ 26 დევს ვუბნობდით სხვა ტრანსპორტიდან მე ესე იგი ის კაბელი ჩარჩა მიწაში და ცოტა რთული იყო ალბათ მაგათიზა ისაბუშების შესრულება და მე გადმიიყვანენ ჩვენ ბინიდან კაბელი ჩვენ ბინაში კაბელი გადმიიყვანენ ვაჭრებში და უძახი ჩვენ იქიდან იქიდან ტრანსფორმატორი მოაბენ იმაზე ბინიში და კედელზე მეორე სართულზე კაბელი და ამხანა არბატურითა დამაგრებული არბატურით და იქიდან დგია ყუთი სადაც დაწინება დენი მერე მე ეს კაბელი უსაფრთხოების ბიზნით მოაბენ ნაზვია იქინე და იმაზეა ბომბული მოხოვლი არა მომბულია თოკით ხო და უსაფრთხოების ბიზნით ესე იგი ქარი მომბარდება ენაზე ხო იძლევა კაბელი ხო გეიხეხება და მერე მოხდება ესე მთლიანი კაბელის დაზიანება კაბელი დაზიანება მოხდება ბოლოს გეიხეხება იგი და კაბელი გასდება ამას არ ვიხედა ესე იგი დროიანად ვინმე მე ცოტა ძვირი დაუჯდება ეს კაბელი ჭიდვა ქალაქსაც და ჩვენ უდნო დავშები და იქნებით ისე რაც შეეხება ჩვენი ბინის სახურავს, კერძოდ მეხუთე სართულზე ზემოთ არის პანელი, რო ვთქვათ, დანგრევის პირს მისული. და საშიშურებას უქმნის არა მარტო მეხუთე სართულს, მე მგონი მთელ კორპუსს. და ეს ჩვენ ბევრი წამოვაყენეთ ეს საკითხი და ვიმედოვნებთ, რომ გაითვალისწინებენ. რაც შეეხება ჩვენ დეპუტატს, ჩვენ კმაყოფილი ვართ, ძალიან აქტიური დეპუტატი ყავს ქალბატონი ნატო და ვიმედოვნებთ, მაგრამ მარტო ქალბატონი ნატო ამას ვერაფერს ვერ შეძლებს, თუ მერიდან დახმარება არ იქნა აღმოჩენილი. არის აგრეთვე ლოპები გამოსაცვლელი, რიგითი პრობლემები, წვიმა როდესაც მოდის, აი კედელს მოყვება, მე პირადად სამზარეულოს ოთახში ფანჯრიდან შემომივიდა წვიმის წყალი. რაც შეეხება კიდევ სახურავს, ჩვენ გამოგვიყვეს ლისტები და გვაქვს, მაგრამ იქ არის ხის მასალა გამოსაცვლელი. და ამ ხის მასალას, რა თქმა უნდა, მოსახლეობა ვერ შეწუნებით, ჩვენ რო ის გამოვცვალოთ. თავისუფლების მეოთხე შესახვევში ქვაფენილიანი ქუჩა ნახევარი ნახევარი ჩვენი ხარჯებით გაკეთდა ალბათ 30 წლის წინ მოგეხსენებათ ამდენი წელი გავიდა და გზა გაფუჭდებოდა რა ვიცი არავინ არ მოსულა არავის არ გაუკეთებია ქალბატონი ნატო გამოჩნდა ჩვენი მაჟორიტარი თურმე
ნუ ორი წლის წინ ჩვენთან. სულ შემთხვევით დაინახა ელექტრობუტკა ჩვენთან, რომელიც ნუ რა ვიცი ისეთ მდგომარეობაში არც ჭერი ქონდა, არც გვერდები, არაფერი და ძაღლი გამოვიდა იქედან. და გაგიჟდა, ახრო ბავშვი შევიდეს, ეს არავის არ მიუქცევი ამდენი ხანი ყურადღება, ეს დანგრეული არ არის, არავის საქმე არ იყო და რამოდენიმე ხანში ეს გვერდები გარემონტდა. სახურავი გადაიხურა, გადახურეს კაპიტალურად. მადლობას მოახსენებთ ამის გამო, რა თქმა უნდა, ეხა გპირდებიან, რომ გავლესავთო და ნახოთ. მაგრამ ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს. თავისუფლების ქუჩის მეოთხე შესახვევი. მეოთხე აშესახვევი არის, ნუ არ ვიცი როგორ მდგომარეობაში და ქალბატონო ნატო, იქ თქვენი იმედი გვაქვს მარტო. თქვენ სამომრჩევლებს იქნებ როგორმე, აი სანამ ზაფხული დადგა რაღაცა, სანამ ბუღი იქნება, რომ დაგვეხმაროთ ამ ქუჩის გაკეთებაში. ბუხაიძის მეორე მიკრორაიონი 18 ნომერ ბინის მაცხოვრებელი. რა ხდება, რა პრობლემა? რა ხდება და სკვერი იყო გაყიდული, გაყიდული ყოფილა, ჩვენ არაფერი არ ვიცოდით და მოვიდა, ნუ ვიცით იყო პატრონი, მე პატრონი. ხო და აშენებდა ბინას. და ჩვენ მობინადრეებმა ეს გავაპროტესტეს და არ დავთმეთ და იქ ვიდექით ერთი კვირის განმავლობაში დღედაღამე ქალები. და გამოვიძახეთ ამ შემთხვევაში ნატო ქათამაძე. და დაგვიდგა გვერდში და წაიღენეს შეღობილი რაც იყო და 17 გენი გაიტანეს. და დღესაც გვიდგას ნატო ქათამაძე გვერდში. იქ არის სტადიონი, რომელიც ბავშვები ხნებს და აიგეს ადიან და თამაშობენ და სტადიონი ჭირდება და ჩვენ გვინდა ამ ადგილს სკვერის სტატუსი დაუბრუნდეს. როგორც იყო ისე და შემდეგ გავაკეთეთ ბავშვების სათამაშოს, მერია თუ დაგვეხმარება, მაგრამ რაიონი ნაცვლად ჩვენს ბინაში არის ძალიან დიდი გაჭირება, რო ვთქვა, დიდი ავარიულ მდგომარეობაშია ბინა და რატო ეს მიწისქვეშა კომუნიკაციები როგორც სულ არის წყალი დგება, გაფუჭებული ეს ჭები, კანალიზაციის ჭები. რამდენჯერმე გამოვიძახეთ და დაფიქსირებულიც არის იქ, რომ გამოიძახეთ რამდენჯერმე კანალიზატორები წმინდავენ, მაგრამ 10 დღის განმავლობაში ვარ ცოტა დაწყლადებული და მე ისევ დგება წყალი. და სულ წყალი არის პარკლაში. აღიახანს რაც აშენდა ეს ბინა ერთი 10-15 დღის განმავლობაში არ ადარ მისმერე სულ წყალი დღეს ჩვენ ბინაში. ნატო ქათამაძე ხო? ასე მე მგონი ის არის ჩვენი უბნის არ ვიცი, შეხვედრით არ შეხვედრივლად, არ ვიცი არაფერი. რანე არ დაჭიროებია ამ მიმართულებით? არა, არა, ნამდვილად არა. და საცხოვრობთ? აგი რა 23 ნომერში. ბუხაიძე. დიახ. ბუხაიძის მეორე მეკრანის 13-ში. თქვენი უბნის მაჟორიტარი თუ იცით ვინ არის? დეპუტატი. საკრებულოში. ალბათ ჩემი დანაშაულია, მაგრამ თქვენ წარმოგდგინეთ არ ვიცი. მე მთლიანად ბუხაიძის მცხოვრებთა სახელით მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ ოღასკურის თემა, რაც გადაუჭრელი პრობლემაა, შეგროვდა ბევრი ხელმოწერა. ქალბატონ ნატოს გადაეცა ეს ქათამაძეს. ჩვენ არა ვართ მისი უკმაყოფილო პირიქით, მადლობლები ვართ, ბევრ პრობლემას შეეხო, ბევრის გულის ტკივილი მიიტანა ამ ქალბატონმა გულთან, მაგრამ კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ ეს პრობლემა გადაუჭრელი არ დატოოს. და ალბათ თავრობასაც მოუწოდებ გვერდით ამოუდგნენ ამ ქალბატონს და ყველაფერი ეს რაც დაგვპირდა შეგვისრულოს. აი ახლა რა მდგომარეობაშია? ცუდი მდგომარეობა არ არის, ასე ამ გაზაფხულია, ზაფხული მოდის და ალბათ შეგვაწუხე და უკვე გვაწუხებს წერები და სიბინძურე რა. და პრობლემა მაინც გადაუჭრელია ჯერჯერობით. ქალბატონი ნატო გახლავთ, ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატი, რუსთაველის 137-ში ვცხოვრობთ და დღეს მე მინდა გამოთქვა ძალიან კეთილგანწყობა ქალბატონი ნატოსადმი, იმიტომ რომ ასეთი აქტიური უნდა იყოს ყველა მაჟორიტარი და ხელისუფლების წარმომადგენელიც. მე დადებით მხარეს გავაშუქებ, რომ ის ყოველთვის აქტიურად უძღვება ყველა საჭირო როტო საკითხს და პირადად ჩვენთვის ძალიან დიდი დახმარება და კეთილგანწყობა გამოუჩენია. მაგალითად სოფელში კი ეწვია უხუცეს ადამიანს, ჩაატარა რეჩოვლობრივი ღონისძიება, ზასტაველობა და დიდი სიამოვნება მიგვარა ხალხს. მივესალმები, რომ ყველა წარმომადგენელი ხელისუფლებაში იყოს ასეთი კეთილგანწყობით.
დიდი მადლობა პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მოსახლეობის იმ ნაწილს, რომლებიც დაგვთანხმდნენ და გამოთქვეს თავიანთი მოსაზრებები. მე ძალიან მოკლედ კიდევ ერთხელ გავაკეთებ ჩამონათვალს. ჯავახიშვილის პირველი შესახვევი 24-14, ასე დაასახელა ნუმერაცია ერთ-ერთმა მამაკაცმა, ნაგვის ურნების პრობლემა, რომელიც მე მგონი ბინის პრობლემები უფრო არის ვიდრე ქალაქის, იმიტომ რომ არავის არ უნდა თავის წინ დაიდგას ბინა და თუ კი ამის საჭიროება არის, ალბათ თვითონ უნდა იზრუნონ რაღაცნაირად, არ ვიცი, იმიტომ რომ ეს პრობლემა ნაწილობრივ ასე თუ ისე ქალაქში მოგვარებული იყო. ტროტუარებზე აყენებენ მანქანებსო, აი ეს გაისმა პრეტენზია და ალბათ ქალბატონი ნატო გამოთქვამს თავის მოსაზრებას. ვიად გამსახურდიას გამზირი ავარიული სიტუაცია ჰქონდა, მაგრამ უკვე შევაკეთეთ, ნატო ქათამაძე დაგვეხმარა და ასევე საბინაო სამსახურის უფროსი დაგვიდგა გვერდშიო, ასე თქვა ერთ-ერთმა რესპონდენტმა. ჯავახიშვილის 51 ბინაში გამხმარი ხე იყო, დახმარება გვინდოდა ქალბატონ ნატოს განდაურეკე, მაგრამ მითხრა რომ დაკავებული იყო, ანუ არ შედგა კომუნიკაცია. ჯავახიშვილზე ბინა ნომერი 26 დენის ტრანსფორმატორი იყო ცუდ მდგომარეობაში, უფრო სწორად ახლაც არის ეს დენის ტრანსფორმატორი, იმიტომ რომ ნაძვებზე გადადის კაბელი, როგორც მოქალაქემ აღნიშნა, და კაბელი თუ უფრო დაზიანდა, იმიტომ რომ ნახევრად დაზიანებული არისო, შესაბამისად რა თქმა უნდა იქნება დაზიანებული, თუ ნაძვზე არის შემოვლებული და თუ დროულად არ მიეხედა ამ საქმეს, სავალალოდ დამთავრდება საკითხი, აღნიშნა მოქალაქემ და მე მგონი პირველ რიგში არის ყურადღება მისაქცევი. აქტიური დებუტატი ყავს, გაისმა ეს ფრაზა, რამოდენიმეჯერ ბინა ავარიულ მდგომარეობაში ჰქონდა მოწესრიგდა, მაგრამ აი ახლა ხის სახურავი გვაქვს გამოსაცვლელიო, ხის მასალის ყიდვა არ შეგვიძლია, თორემ გადასახური მასალა დაგვირიგდა, აღნიშნეს მათ და არ ვიცი ეს როგორ მოწესრიგდება ქალბატონატო, თქვენ უკეთ იტყვით. ალბათ თავისუფლების მეოთხე შესახვევში იყო დაზიანებული ელექტრობუტკა, ელექტრო ჯიხური, რომელშიც ძაღლი შეუნიშნავს ქალბატონატოს და შესაძლებელი იყო იქ ბავშვი შესვლა, ნუ არ ვიცი, ეს მართლაც ალბათ ძალიან ძალიან კარგი საქმე გააკეთეთ ქალბატონ ნატო და მოგვარდა ეს პრობლემა და რომ არა ქალბატონ ნატო ალბათ გაგუჭირდებოდა ამ საკითხის მოგვარებაო. დიდი პრობლემა დგას მეოთხე ა შესახვევში, ავარიულ მდგომარეობაშია ქუჩა, აღნიშნა ქალბატონმა და მოგმართათ ქალბატონ ნატო და თქვენ თავად გასცემთ პასუხს. ბუხაიძის მეორე მიკრორაიონი სკვერი იყო გაყიდული, არ დათმეს მობინადრეებმა და ძალიან მომწონს ხალხის აქტიურობა და დაგვიდგა გვერდით მაჟორიტარი დეპუტატიო, აღნიშნეს და დაიბრუნეს და ეხა უკვე სათამაშო მოედნების გაკეთება უნდათ, მიწის გაყიდვასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი პრეტენზიებია და თუ კი ასე მოიქცევა ყველა მოსახლე მაჟორიტარ დეპუტატთან ერთად, ალბათ ძალიან სასიკეთო საქმე გაკეთდება ქალაქში. რაც შეეხება ბუხაიძის ქუჩას, ავარიულ მდგომარეობაშია ბინა, ახლაც კანალიზაციის ჭები დაზიანებულია, წყალი ვერ ჩაედინება საკანალიზაციო წებში და აქედან გამომდინარე სარდაფები ივსებაო. იყო ორი რესპონდენტი, რომლებმაც თქვეს, რომ არ ვიცით ვინ არის ბინის მაჟორიტარი და ესეც ალბათ გასაგები თემა. ოღასკურის თემა გამოიყო ძალიან მკვეთრად და აღნიშნავთ, ჩემი ბრალი არ დაინტერესებულა, არ დამჭირველია. დიახ, გასაგებია. ოღასკურის თემა იყო ძალიან მკვეთრად დასმული და ეს საკითხი მე მგონი იმ დღის წესრიგში ძალიან აქტიურად დგას და ალბათ აუცილებლად უნდა მოწესრიგდეს და ბოლო რესპონდენტი იყო, რომელმაც კეთილგანწყობა გამოხატა ქალბატონი ნატოს როგორც მაჟორიტარი დეპუტატის მიმართ. ქალბატონ ნატო, თუ შეგიძლიათ თქვენ რომ გასეთ პასუხები აი ამ პირველი დავიწყებ იქედან, იმ ორ რესპონდენტს, რომელმაც თქვა, რომ არ იცნობს მის მაჟორიტარს. მე ნამდვილად მინდა, რომ ყველა მიცნობდეს, მქონდეს ჩემს მიმართ თავისი შეფასება, თუნდაც უარყოფითი, მაგრამ იცნობდეს. მე ნამდვილად ის მეწყინება, თუ იტყვის, რომ არ ვიცნობ ნატო ქათამაძეს და თუ იტყვიან, რომ უარყოფითად შემაფასებენ, მაშინ ჩავთვლი, რომ მე ნამდვილად ვერ გავუკეთე მათ და ღირსი ვარ, ასე რომ მე ნამდვილად მინდა, რომ ყველა მიცნობდეს. ერთმა ქალბატონმა სწორად აღნიშნა, როდესაც ბრძანა, რომ
ჩემი ბრალიც არისო, ხშირად მოსახლეობა არ არის აქტიური, როდესაც ბინაში მიხვალ და 90 ოჯახი ცხოვრობს და ჩამოვა 5 კაცი და ბინის წინ რომ მაჟორიტარი ხარ მისული, ხა მაშინ აღარ უნდა თქვენ ის იმგენმა რომ მაჟორიტარი არ არის აქტიური, ხა ყველას ვერ მიხვალ, კარებსე ვერ დაუკაკულებ, თუმცა არც ეს არ მაქვს პრობლემა, თუ ვინმე საწუხებს მივალ, მაგრამ ხა იქნებ სულაც არაფერი არ აწუხებს და ყოველ ხარ შევაწუხებ ამ მოსახლეობას. რა შეეხება თვითონ პრობლემებს, თემებს, ნაგვის ურნებთან დაკავშირებით, სერიოზული პრობლემა დგას. მინდა გითხრათ, რომ ყველას, მას შემდეგ რაც ის ბუნკერები კორპუსებში გაუქმდა და გარეთ გამოიტანეს ნაგვის ურნები, აღმოჩნდა, რომ არავის არ უნდა თავის ბინის წინ აი ამ ნაგვის ურნის დადგმა და ზოგი ღამით, ზოგი დღისით და თან გორგოლაჭები აქვს ამ ურნებს და გადააგორებენ და არის სამეზობლო დავები. ამიტომ აი ეს პრობლემა, ეს ბატონი, რომელიც საუბრობდა, მე შენახვედრივად ეს პრობლემა ნამდვილად ჩემთვის უცხო არ იყო. მოვიკითხე შესაბამის სამსახურში, აღმოჩნდა, მათაც მითხრეს, რომ ნამდვილად მოსახლეობა თუ მორიგდება და თუ კი ჩათვლის და იტყვის, რომ მისი ბინის წინ იმ კონკრეტულ ურნას დაიდგამს და მერე შემდეგ მოუვლის, მე ვესაუბრე ადგილობრივ მუნიციპალიტეტს, ვთხოვე, რომ იქნებ შეარჩიოთ ადგილები, სად შეიძლება გადანაწილება, რომ ყველა ბინამ თვითონ თავისი ბინის წინ დაიდგას, ამის შემდეგ მე ჩამოვარ, მე დაველაპარაკები, მე ავუხსნი, არ შეიძლება ერთი ბინის წინ იდგეს 10 ბუნკერი და 10 ბინა იყოს ისე, რომ თითქოს არ თქმა უნდა და აქვე ქავწუნათო, გაკეთდა ქუთაისში, მე ამიტომ აღნიშნე, გაკეთდა ქუთაისში შეჭრილი ადგილები, ეს არ არის მხოლოდ თქვენი უბნის პრობლემა, მხოლოდ გამარჯვების მუნიციპალიტეტის პრობლემა, გაკეთდა შეჭრილ ადგილებში და მე მგონი მოსახლეობის პასუხისმგებლობა უნდა დადგეს გაცილებით მაღლა. ცოტა უნდა გავიაროთ ალბათ და უნდა მოვინდომოთ და მივიტანოთ ურნამდე ჩვენი სახლიდან გამოტანილი ნარჩენები, თორე ხა ისე ვის თუ მოხდა და ყოველ ბინის წინ დაიდგა დაუშვათ ნაგვის ურნები, მე მგონი არ იქნება ჩვენი ქუთაისი ისეთი ლამაზი, როგორიც გვინდა. ქალაქის ისეთ პრესტიჟულ ურნებში, როგორიც გამარჯვება, ეგეთი ადგილები რომ შეჭრა და დაამონტაჟო და იყოს თავისუფალი ადგილი, სამწუხაროდ არ არის. გამომდინარე აქედან ჩვენ გვიწევს სწორედ მოსახლეობაზე თხოვნა, რომ მისი ბინის წინ დაიდგას. ძალიან იშვიათია, რომ მოძებნო ადგილი სადმე აი ასეთი ურნის დამონტაჟებისთვის. ამიტომ სადაც არის მოძებნილი, იქაც კი მოსახლეობა უკმაყოფილებას გამოთქვამს, არ უნდა იქამდე მიტანა, ესეც არის პრობლემა. ამ შემთხვევაში ისინი პირიქით ამბობენ, რომ იყო სადაც უნდა, ოღონდ ჩვენი ბინის წინ იქნება და ანტისანიტარია და ნუ არ დაბიძურდეს, თუმცა იმასაც ამბობდნენ, როდესაც მე მათ შევხვდი, რომ პრობლემა არ არის, ასუფთავებენ, დღეში ორჯერ გააქვთ, მაგრამ მაინც არ არის ასე, მაგრამ მაინც არის უფრო ზაფხულში. რა შეეხება საცალფეხო ბილიკებზე სუფი ავტომანქანების დადგომას, მინდა გითხრათ, რომ ესეც ახლა ადგილობრივი თვითმართველობის გადასაწყვეტი არ არის, მინდა გითხრათ, ამ შემთხვევაში თუ კი ვინმე ისეთ ადგილ ხდება მანქანის პარკირება, სადაც არ უნდა დადგეს, მაშინ არსებობს საპატრულო პოლიცია და შესაბამის სამსახურები უზრუნველყოფენ. ახლა ჩვენ ნამდვილად ვერანაირი ბერკეტი არ მაქვს მე პირადად, რომ ამ ადამიანებს დაუშალო იქ, სადაც არ უნდა და მიუთითო, სადაც უნდა დააყენონ ესა თუ ის მანქანები და არსებობს თუთლიან უკანონოა, საპატრულო პოლიცია უნდა ჩართონ ამ საქმეში. ერთი ქალბატონი ამბობდა 16 სართულიანი სახლში იყო საყრდენი კედელი, მართლა სერიოზული პრობლემა ჰქონდა, აი მე-14 და მე-16-ეს ჩათვლით, მთლიანად პარაპეტი არ ჰქონდა და ნუ დიდი ალბათობა იმისა, რომ ჩამოვარდნილიყო და ადამიანს ხერფლი გამოიწვია, იყო დიდი და დღიდან საკრებულოს შესვლისა ეს საკითხი დავაყენეთ და მადლობა ხმით 2015 წელს შემოწესრიგდა, ძალიან კარგია, მაგრამ მინდა გითხრათო, ეს არის იმ ქალბატონის დამსახურებაც, ვინაიდან ჩემთან ერთად მანაც იბრძოლა და სულ ამბობ, იქ სადაც არის ბინის სამხანაგურის თავმდომარე აქტიური, ყველა პრობლემა მარტივად გვარდება და იქ სადაც არ არის აქტიური, ან ზოგან საერთოდ არ აყავთ, ნამდვილად არის პრობლემა და ამიტომ მიუთითებ, მე კიდევ ერთხელ ვიტყვი და ბევრჯერ გავიმეორებ, რომ ყველა ბინამ შეძლონ აირჩიონ ისეთი აქტიური ამხანაგობის თავმჯდომარე, რომელიც მათაც გამოადგება და ქალაქსაც პრობლემა აღარ ექნება. შემდეგ კომუნიკაციის ხშირად არის ხოლმე, რომ ჩვენ არ აგყავს ადამიანები, რომელსაც ამა თუ იმ ბინაში რაღაცას დავეკითხებით. Ну, ვინც არის, ზოგი თავზე, ну, არ გვეუბნება პასუხს და იცილებს პასუხებს, ან თუ არ საერთოდ არაფერს არ აკეთებს სამწუხაროდ. ლიფტის პრობლემაა დარჩა აი ამ ბინაში, როგორც ქალბატონმა აღნიშნა. ა სატვირთო ლიფტი არის, საკმაოდ მაღალი კორპუსია და ბუნებრივია, ჭირდებათ როგორც სამგზავრო ისე სატვირთო ლიფტი. ჩვენ მზადა ვართ თან დაფინანსების პირობებში, როგორც არის და რა წესიც არის, იცის ქალბატონმა გულიკომ, ნამდვილად ძალიან აქტიური ბინის სამხანაგობის თავმჯდომარეა, მზადა ვარ შესაბამის სამსახურებთან ერთად დავდგეთ, ვიმუშაოთ და გარწმუნებული ვარ, რომ მისი აქტივობით ეს პრობლემაც მოგვარდება და აღარ იქნება.
Na gaukmar khayebtan dakavshirebit, rats aris, minda gitkhot da kalbatonma tkva daureke da nu mitkha ro arntsalia dakavebuli varo. Tavadats aghnishna mere ikneb sqdomaze iqo. Ai ertad-erti rats shemizlia tkva, dghis da ghamis nebismier dros chemi telefoni aritisheba. Namdvilad daurekav tilis 5 saatse, daurekav ghamis pirval saatse, mashi rodesats problema khoniat, ase ro mi aramak imis problema ro adamians ar vupasukho, magram tu aris is ro var shekhvedraze, bunebrivia ver ასუხებ ხშირ შემთხვევაში ვახერხებ იმას როდესაც გამოვდივარ შემდეგ უკვე იმ გამოტოვებულ ზარეს პასუხობ მაგრამ ყოველთვის არ ამაქვს ამის საშუალება მოგეხსენებათ ახლა უამრავი საქმეა და ბუნებრივია თუ ეს ქალბატონი დამჭა ყურადღების მიღმა ბოდის უხთი და ვთხოვ რომ იქნებ კიდევ შემოგვეხმიანოს იმერჯერადი დარეკვით მე შემოიფარგლება და მზადავარ იმ მოვიკითხო იმ 51 ბინაში რა პრობლემა ამ გამხმარხესთან დაკავშირებით დაიწყო გამხმარი საზოგადოდ აი ხეების გადაბ ის საქმიანობა დაიწყო შესაბამისმა სამსახურებმა და მე სადავარ მოვიკითხო და თუ კი ეს ქალბატონი ან დამიკავშირდება მის შემძლებს ტელეფონით გამოვაცხადო ფინის ამხანაგობის თავმჯდომარე ვარო მე მას შევეხმიანები და მივაწვი ინფორმაცია სამსაკითხთან დაკავშირებით რა შეეხება დენის პრობლემას ბატონმა აღნიშნა ნამდვილად ეს პირველ რიგში ფიქრობდი რომ შეიძლება და ყოფილიყო ადგილობრივი თვითმმართველობის თუ გარეგანათება იყო და ის ჩვენი ადგილობრივი ფინანსდება და ადგილ კეთილმოწყობის სამსახურის პრეროგატივა იყო, თუმცა აღმოჩნდა რომ ეს არ არის, არის ენერგოპრო ჯორჯიას ქვემდებარე და მე იმეც ვიტოვებ რომ ენერგოპრო ჯორჯი ამ პრობლემას როდესაც იქამდე მივიტან მომიწესრიგებენ, ვინაიდან აი კიდევ მინდა ვისარგებლო ამეთერ და მადლობა გადაუხადო თავისუფლების მეოთხე შესახვევში, როდესაც მივედი და ელექტრო ჯიხურში არ ქონდა სახურავი, საერთოდ არ ქონდა კედლები და ნებისმიერ წამს, ნებისმიერ წულს შეიძლებოდა რომ ტრაგედია დატრიალებულიყო და იქ პატარა ბავშვები თამაშობდნენ ქუჩაში და ეგრევე ოპერატიულად მივიდნენ, გადახურეს, კედლებიც ამოიყვანეს. ერთადერთი ის არის რომ არ არის რუსულად არ ვიტყვი, ქართულად როგორ არის ბათქაშება, ანუ რა. ხო, მე მგონი შეიძლება ხო, ბათქაში ქართულია. ანუ აი და ამას ვერაკეთებენ, იქიდან გამომდინარე ცოტა პრობლემები აქვთ ფინანსური, თუმცა დამპირდნენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ და პლუს ამას იმ ქალბატონმა აღნიშნა თავისუფლების მეოთხე შესახვევში არის საკმაოდ დიდი პროექტი, მინდა გითხრათ 419000 ლარი დაჯდება თავისუფლების მეოთხე შესახვევი და მეოთხე ა შესახვევი. ქუჩის პრობლემა რომ ღვარსადენთან ერთად კეთდება და 2016 ეს ამის პროექტი არსებობს, ჩვენ ამას 2016 წელს გავაკეთებ. არ ყოფილა ეს შეკითხვა, მაგრამ მე მინდა შევეხმიანო თავისუფლების მეექვსე ჩიხის მოსახლეობასაც, რომელთანაც უბრალოდ ერთი წლის წინ ვიყავი და დაუპირდი რომ გავაკეთებდით ამას. მის პროექტიც არსებობს, მაგრამ სამწუხაროდ ვერ გავაკეთეთ იმ წელიწადში, ვინაიდან როდესაც მუნიციპალური ფონდი განვითარების ფონდიდან მოდიოდა ცენტრალურ ქუჩებზე და ჩიხებზე, შემდეგ გადავიდნენ და გადავედით, ასე რომ მე ბოდიშს ვხდი მეექვსე ჩიხის მოსახლეობას, თუმცა პრობლემა ჩემთვის არ არის დავიწყებული და ვეტყვი რომ 2016 წელს ეს პრობლემა აუცილებლად მოგვარდება და მეექვსე ჩიხი იქნება მოწესრიგებული და გაკეთებული ისე როგორც ეკადრება ადგილობრივ მოსახლეობას. კანალიზაციის ჭები ეს ხო საერთოდ კანალიზაციის ჭებზე არ ვიცი როგორ უნდა ვილაპარაკო ან რა უნდა ვილაპარაკო, ვინაიდან დღეს დილის 7 საათზე დამირეკა ბუხაიძის 19 ნომრის ბინის წარმომადგენლებმა რომ სამი საკანალიზაციო ჭაღ ბინის უკან ორი თვის წინ გავაწმენდინეთ, მოვიყვანეთ, ეს კიდევ გაჭედილია და არის პრობლემა, მუდმივად არის ეს პრობლემა. იმიტომ კი არა რომ ახლა ხშირად ამბობენ რომ თითქოს მოსახლეობა არ არის ეგრე. ეს არის თავი და თავი დაბინძურებული იმ დინაის და იმ ოღასკურას პრობლემა არის. ვინაიდან მოუწესრიგებელი კალაპოტია ის წყლები, რომლებიც საერთოდ არის მერე უკვე მასში მიწაში გაბნეული და თავისთავად სარდაფებში სარდაფებში შედის და სერიოზული პრობლემა მთელი ჯავახიშვილი, მთელი ბუხაიძე და მთელი ირაკლი აბაშიძე დგას წყალზე და მინდა გითხრათ რომ დიდი ყველაზე დიდი პრობლემა, რომელიც 30-40 წლის პრობლემა იყო მდინარე ოღასკურას პრობლემა და ქალბატონმა აღნიშნა რომ ჩვენ ხელმოწერები მიუტარეთო ქალბატონ ატოსო, მე არაერთხელ თქვი და აქაც გავიმეორებ, ნამდვილად ეს ხელმოწერები საექსპერტო დასკვნები, იქ განთავსებული საგანმანათლებლო ობიექტების ხელმძღვანელები, წერილობითი მოთხოვნები ჩავიტანე ინფრასტრუქტურის სამინისტროში, ჩავიტანე გარემოს დაცვის სამინისტროში, ჩამოვიდნენ ნაპირსამავლის სამუშაოების სპეციალისტები,
დავიარეთ ფეხდახნებ მთელი ოღასურა, შემდეგ უკვე ეხლა დღეს სასტადიაშია, მე პირადად დიდი სიხარულით მინდა განვაცხადო, რომ ხვალ ან ზეგ უკვე გამოცხადება ტენდერი საპროექტო სამუშაოზე, 1,900,000-ად არის შეფასებული და ეს პრობლემა, 40-წლიანი პრობლემა, შემიძლია გითხრათ, რომ ოღასკურის პრობლემა ბუხაიძის მოსახლეობას აღარ ექნება. 2016 წელს მე ამას გავაკეთებინებდა. მე მინდა მიუმართო იმ მოსახლეობას, ვინც გვისმენს და იმ ფირმების წარმომადგენლებს, ვისაც აქვს პრეტენზია, ამბიცია იმას, იმისა, რომ შეუძლია გააკეთონ და მიიღონ მონაწილეობა ტენდერში, მას ვეტყვი, რომ 20 დღის მანძილზე, 20 დღის მანძილზე იქნება ხვალანზე გამოცხადება და მიიღონ მონაწილეობა, ჩაერთონ აქტიურად და მე მზადავარ თითეულთან ვითანამშრომლო იმისათვის, რომ ადგილობრივი მოსახლეობა იყოს კმაყოფილი და მათ გავუკეთოთ ის რა დანაპირებით ჰქონდა. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, სხვა რომ არაფერი არ გავაკეთო ბუხაიძეზე, თუ მე ამ პრობლემას, 40 წლის პრობლემას მოვხსნი, ჩავთვლი, რომ მე ჩემი მისია გამარჯვებაზე ნამდვილად შევასრულე. დიდი მადლობა რეკლამაზე გვიწევს გასვლა და საკმაოდ საინტერესო და სასიამოვნო ასევე მნიშვნელოვანი ინფორმაციათ, რომელიც გააჟღერა ქალბატონმა ნატომ, და ეს არ არის მხოლოდ გამარჯვების ოლქის მაცხოვრებლების პრობლემა, ეს მთლიანად საქართველოს პრობლემა იყო და მეც პირადად ძალიან მიხარია ეს ფაქტი. გადაცემის მეორე ბლოკში გვერდება აუდიტორია და მე მინდა წარმოგიდგინოთ ისინი: ლია აბჟანდაძე, ნათელა კუტივაძე, ხათუნა ჭეიშვილი, ცისანა კვენეტაძე, ხათუნა ჭანტურიძე, ამირან ვაშაკიძე, გიორგი ხახალეიშვილი, სულიკო ხურციძე. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. Да, ასევე უკვე მითითებულია ჩვენს ტელეეკრანებზე ტელეფონის ნომრები, თქვენ სწორედ აი ამ ტელეფონის ნომრებზე შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ, თქვენთვის სასურველი კითხვა დასვათ ან შეფასება გააკეთოთ, ან თუ კი უკმაყოფილო ხართ, ესეც განაცხადოთ პირდაპირ ეთერში. ერთი სიტყვით, თქვენ თავისუფალი გაქვთ, თავისუფალია თქვენთვის ეთერი. პირველი შეკითხვა მე როგორც ვატყობ, ქალბატონ ლიას აქვს სურვილი, გისმენთ ქალბატონ ლია. მოგესალმებით, მოგესალმებით დანაკალაკელებს. Და წარმოგიდგენთ ჯავახიშვილის პირველი შესახვევის 26 ნომერი ბინის პრობლემებს. ასე რომ ჩვენი პრობლემები ასე თუ ისე მოიცავდა შიგა საკანალიზაციო მილების გამოცვლას, წყალსადენ წყლის მილების გამოცვლას. იყო საშინელი სიტუაცია სადარბაზოებში, კიბის საფეხურები ჩატეხილი, გვიჭირდა ყოველივე ამის მარტო გაწყდავა ეკონომიკა თავისთავად მას და დიდი ამ შემდეგ ჩვენი თანადაფინანსების ჩავერთეთ პროგრამა კორპუსის თანადაფინანსებაში 80% იყო სახელმწიფო დაფინანსება, 10% ჩვენი ბინათ მესაკუთრეების და ნაწილობრივ გადავჭერით ეს პრობლემა. შემდეგ ქონდა ეზოში მოუწესრიგებელი იყო ეზო და სასტავას, ახლა მოიხსენებათ, მოუწესრიგებელი ეზო ჯერ ისედაც იგი და ჩვენ მობინადრეებსაც დასასვენებელი კუთხე არ ქონდა და მაშინ თანადაფინანსებაში არ შედიოდა ძელსკამები. Да, равкнат, равкнат, ам дрос მე ვინიყო ჩვენი მაჟორიტარი, ვიცოდი სახელით და გვარით და ვიცოდი, რომ საკრებულოში უნდა მივსულიყავი და მენახა ეს ქალბატონი და ფიზიკურად არც მისი ვიზუალურად თადაც არ ვიცნობდი ნორმალურად და ვიკითხე ქალბატონი ნატო ქათამაძე, კი აქ არანარი ყოველგვარი პრობლემის გარეშე მოხდა მიღება, გავეცანი, აუხსენეთ ჩემი ეზოს პრობლემა, უთხარი, ასე სიტუაცია ასეთია, ჩვენ მაშინ ვერ ვახერხებთ ძელსკამების დადგმას და როგორ რა შეიძლება, როგორ შეიძლება რომ დაგვეხმაროთ ქალბატონო ნატო. მომისმინ, არაფერი არ უთქვამს, არც შემპირები, არაფერი და ერთი კვირის შემდეგ მირეკავს. რო ქალბატონო ლია, თქვენი საკითხი გადაჭრილია და თქვენ შეგიძლიათ მობრძანდეთ ან ჩვენ მოგიტანთ ძელსკამებს ეზოსთვის. ეს იყო საოცრება, ესე იგი
თითქოს რა ვიცი, გაკვირვებული დავრჩი, რომ სახელმწიფო ადგილობრივი თვითმართველობის წარმომადგენელი მაჟორიტარი დეპუტატს ნამდვილად დაამსხვრია გალბატონმა დადო მაჟორიტარი დეპუტატის სტერეოტიპი. ხანო, თქვენ საკმაოდ აქტიური ქალბატონი ხართ, ქალბატონია, და ეხა მე პირადადაც გიცნობთ, არ დავმალავ პირდაპირ ეთერში ამას და ანუ იმის თქმა გინდათ, რომ ადრეულ წლებში და უშუალოდ სხვა ხელისუფლების პერიოდში თქვენ მსგავსი ურთიერთობა მაჟორიტარ დეპუტატთან არ ჰქონდათ? ხო, როგორ არ ჰქონდა, მაგრამ რეაგირება არ იყო. ხა მე რეაგირებას მოიწონეთ, თუ კი რეაგირება არ იქნა, მაშინ რა აზრი? ხო, მაგრამ მე ეს იყო იმიტომ გაკვირვება ჩემი, რომ ქალბატონმა ნატო მე ოპერატიულად გადაწყვიტა ეს ჩემი თხოვნა. ყოველგვარი ნაცნობობის და ჩაწყობის გარეშე. გასაგებია, ძალიან კარგი. მე რომ არ მიცნობდი და ასეთი ოპერატიულად. იმის შემდეგ მე ისეთი სტიმული მომცა ქალბატონმა ნატომ ამ თავისი გადადგმული, პირველი გადადგმული ნაბიჯით, ძალა მომცა, მიუხედავად იმისა, რომ თავმჯდომარის ინსტიტუტი, ბინათმე საკუთრის თავმჯდომარის ინსტიტუტი ქალაქში ასე თუ ისე არაა წარმოჩინებული. ეშინიათ, ცხვენიათ, თითქოს თავმჯდომარე არა, იმიტომ რომ ბერკეტები არა გვაქვს ეხლა და ეს ბერკეტები თუ არა გაქვს, ძალიან ძნელია ყოველგვარი ანაზღაურები საზოგადოებრივ საწყისებზე ვმუშაოთ, მაგრამ ალბათ ეს ჩემშიდაც დევს ეს მარცვალი, რომ მე უანგაროდ, უსასყიდლოდ დამაკისრა უფალმა, ალბათ ეს მისია, რომ ამ წუთში მე რადგან ამირჩია ჩემმა მეზობელმა, ჩემმა ბინათ მესაკუთრებმა, ვალდებული ვარ უფლის წინაშეც და თვითეული ოჯახის წინაშეც, რომ მე გავაკეთო ის რისი გაკეთება ამ მაჟორიტარი და მერის სამსახურებიდან. გასაგებია, კაპიტონია, გასაგებია, ძელსკამების პრობლემა მოიხსნა და სხვა დანარჩენი პრობლემების, მაგრამ დღეს რა საკითხით ხართ? ძალიან პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ ზედმეტმა შექება მარაწმინოს, კაპიტონია, და რა თქმა უნდა, უმჯობესი ალბათ ცოტა პრობლემურ საკითხზე ვისაუბროთ. ეს უბრალოდ სიმართლე ყველაზე იოლი სათქმელია. არა, ძალიან კარგია, როდესაც ეს არანაირი არ შეიძლება. სამსახურებული მადლობა ეკუთვნის ადამიანს, ესე თუ დაღინიშნე რეალობა, სიმართლე. რა შეხება შეკითხვას, კაპიტონია? შეკითხვას ეხლა გადახურვის პრობლემები გადასახურია ჩვენი ბინა. მიუხედავად იმისა, პარადოქსია, ხო? გავაკეთეთ შიგასარემონტო სამუშაოები, ოთხივე სადარბაზო ბრწყინვალედ გაკეთდა თავისი მეტალოპლასტმასის ფანჯრებით, თავისი რკინის კარებით თითოეულ სადარბაზო. მაგრამ არის გადახურვის პრობლემა. გადახურვის პრობლემა. ერთიანად ოთხივე სადარბაზო გვაქვს საშინაც სიტუაციაში. გასაგებია. რამდენად არის მოსა? კიდევ ხომ არა გაქვს რაიმე დამატებით? და ასეთი ეს გადახურვის პრობლემა, აი ჩემ მიდამოშ, ჩემ გარშემო ბინები როა საშინელი სიტუაცია თითქმის ყველგან. ახლა მე არა მაქვს უფლება თუ მაგრა ვიცი, მაგრამ ქალბატონ დეპუტატამდე თუ მივიტან ამითი, მე მგონი არაფერი არ დაშავდება იმ ჩემი მეზობელი ბინების პრობლემებს. საშინა აი როა იქაც აღნიშნა ერთმა გამომსვლელმა, ჯავახიშვილის პირველი შესახვევის 15 ნომერი საშინელ, ესე იგი მალე შეიძლება სხერკლიც მოყვეს იმ სახურავს ისეთი სიტუაცია. გასაგებია, იმიტომ რომ მოძველებული ბინებია და რა თქმა უნდა, ნახევარსაუკუნის წლების მანძილზე ამორტიზირებულ მდგომარეობაში იყო. გასაგებია, რამდენად არის რეალური ქალბატონატო ამ პრობლემების მოგვარება, როგორც კონკრეტული პრობლემის, ასევე მის მიდამოებში სხვა ბინების პრობლემა, სხვა კორპუსების პრობლემა? Ну, რაც ერთხება გადახურვის პრობლემას, ეს ნამდვილად დგას ბუხაიძეზე და ჯავახიშვილზე, ძველი კორპუსებია და რა თქმა უნდა, გადახურვის და ძველი სახურავებია და ეს პრობლემა სერიოზულად დგას. მე ქალბატონ ლიას მინდა უთხრა და ყველა ბინის სამხანაგობის თავმჯდომარეს, მე შემიძლია უშუამდგომლო შესაბამის სამსახურებთან უნდა გავაკეთოთ ხარჯდაღრიცხვა, გადასახური მასალა, მათაც იციან და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ არის უსასყიდლოდ, ოღონდ მათ დეპოზიტზე უნდა სადონ საერთო თანხის ღირებულების იყო 50% და წინა საკრებულოს დომაზე გავიტანეთ და დავიდა 30%-ამდე, თუმცა ცოდვა გამხელილი ჯობს და აქვე ვიტყვი, რომ მე უფრო ნაკლების მომხრე ვიყავი, ვინაიდან ის 30%-ის ნაკრებაც კი ჭირს იმ კორპუსში და მე გავაჟღერე ინფორმაცია, მოდი თავდებში მე მაჟორიტარი დავუდგები მეთქი ამ ხალხს და ნუ მე ვიქნები ხიდი მათსა და თქვენ შორის, ოღონდ დეპოზიციის თანხები არ დაადებინოთ, ვინაიდან კი რა თქმა უნდა იმ თანხას შემდეგ ისინი იმ
იბრუნებენ უკან, მაგრამ აი აკრიბონ, ამის საშუალებაც კი არ არის და ხშირად პრობლემა არის ხოლმე ეს და ნუ რა ვიცი, ეს როდესაც გავაჟღერე საკრებულოს დომაზე ოპერატიულად საბინაო სამსახურმა მომაწოდა ხუთი ბინა, სადაც გადასახური მასალა დღემდე დევს, ვერც ამოიღეს, არც გადაიხურა. ეს არის ჭავჭავაძის 59, ჭავჭავაძის 59-ია, რუსთაველის 120, ბუხაიძის მეორე მიკროს 33, ბუხაიძის მეორე მიკროს მეორე შესახვევის 16. მე ამ ბინებში მივალ, მოვიკითხავ, ნახავ ამ ხანაგობის თავმჯდომარეს და იმედია ეყოლებათ ამ ხანაგობის თავმჯდომარე, ვეცდები, რომ ეს პრობლემა მოგვარდეს. ოღონ ერთი რამ მინდა ძალიან ღია თქვა, ქალბატონმა ლიამ თქვა, რომ ბერკეტი არ აგვაქვსო, ბერკეტი ნამდვილად აქვს. წესდებაში თუ ჩაიხედავ, იმდენი ბერკეტი აქვს, ისე კარგად შეუძლია წარმართონ თავიანთი ბინის საქმიანობა. ერთადერთი თუ ვისაუბრებთ, არ არის ანაზღაურებადი და მოგეხსენებათ თავისთავად, ეხლა როცა გიყვარს შენი ქალაქი და გიყვარს შენი ბინა, კი უნდა გავაკეთოთ ანაზღაურების გარეშე და ჩვენ საკრებულოში ვართ დეპუტატები, რომელსაც არ აქვს ანაზღაურება და ისე ვემსახურებით ჩვენს ამორჩეველს, ასე რომ თუ თქვენ ბინას მოემსახურებით, ამით კარგ საქმეს გააკეთებთ და მე როგორც ხედავ, თქვენ პრობლემა არ აქვთ, იმიტომ რომ აქტიური ბინის ამხანაგობის თავმჯდომარე ბრძანდებით და ნუ ხანდახან საუბრობ ხოლმე, პრობლემა რო არ იყოს, პრობლემას გააჩენს და პრობლემას მოიტანს და ასე რომ მივესალმები და მიხარია, რომ ასე არის და ყველაფერი აქვს გაკეთებული. ერთადერთი ახლა სახურავის პრობლემაა, თორე რომ მიხვიდე, აი ყველაფერი, ეზო, შესასვლელი, რკინისკარი, მეტალოპლასმასის ფანჯარა, სადარბაზო მოწესრიგებული, აი ესენი განათებები, ანუ არ ვიცი, აი მართლა ყველაფერი და ყოჩა ქალბატონელია და მინდა თქვენ იყოთ მაგალითი, სწორედ ეს იყო მიზანი, ჩამოყალიბდა ბინათ მესაკუთრე და ამხანაგობა და ასოციაცია, რომლის თავმჯდომარე არის აღმაშენების 125 ბინის ამხანაგობის თავმჯდომარე ლაშა ხაზარაძე და იმ ქალბატონი ლია არის იმ ამხანაგობის ერთ-ერთი დამფუძნებელი და ვეუბნებით ყველას, თუ არ აყავთ ბინის ამხანაგობის თავმჯდომარე კონკრეტულ ბინას, ეს ადამიანები დაეხმარებიან, იმ ხალხს აირჩიონ, ასწავლონ მათი უფლებები, დაეხმარონ და უკვე თავიანთ პრობლემასაც მოაგვარებენ, ქალაქსაც გაალამაზებენ და საქვეყნო საქმეც გაკეთდება და ამიტომ მე მივესალმები ქალბატონ ლიას აქტივობას და შემიძლია გითხრათ, რომ ნამდვილად არა მარტო თქვენ, ვინ ჩვენ გვისმენს, ვისაცა გადახურვის პრობლემა, მოვიდეს ჩვენთან, ერთად გავიაროთ და შემდეგ საბინაო სამსახურს ვთხოვოთ და გადავხუროთ და ერთად ვიზეიმოთ შემდეგ ეს ახალ მოსახლეობა, ასე ვთქვათ. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა, აი რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად ხალხის აქტიურობა, სწორედ აი ამ გადაწყვეტილებების მიღების პროცესში და სხვა საკითხების ადვოკატირება და შემდეგ უკვე ლობირება. აი ამაზე გადაცემის დასაწყისში ვსაუბრობდი და ალბათ ამეთანხმებით, რომ თქვენი ძალისხმევით ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეიძლება. ასევე ტელემაყურებლების ძალისხმევით და მე მინდა ვთხოვო ყველას, ვისაც აქვს რაიმე პრობლემა კონკრეტულად დღეს, რადგანაც ნატო ქათამაძე ყავს პირდაპირ ეთერში, გამარჯვების ოლქის, ამაჟორიტარო ოლქის მაცხოვრებლებისთვის ვამბობ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში დაგვიკავშირდით იაქტიურად. თქვენს აქტიურობაზე ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული. თუმცა აქვე ვიტყვი, მიუხედავად იმისა, ვარ გამარჯვების ოლქის მაჟორიტარი და აღნიშნე თავიდან, რომ რამდენად პირველად მოწადინებული ვარ, რომ ამ ხალხს შევეხიდო, დავეხმარო და მათ პრობლემებზე ვიმუშაო, მაგრამ დილი და საღამომდე ვივარ საკრებულოში, როცა კი არ მიწევს უბანში გასვლა და ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს. გამარჯვებიდან მოვა საფიჩხიიდან, იკიადან და უქიმერიოდიდან და ხშირად სანამ აქ წამოვიდოდი, მანამ 2 საათი ყავდა ძელქვიანის ამორჩეველი, რომელიც არ იყო ჩემი სამაჟორიტარობის, მაგრამ მან ჩათვალა, რომ ჩემთან უნდა მოსულიყო და 2 საათის მანძილზე უხსნიდი ვეხმარებოდი და იმედია დავეხმარე იმ ქალბატონს, ახლა სახელს როგორ შეგებლოთ არ ვიცი. ძალიან კარგი, მაგრამ ამ შემთხვევაში აი ამ ქალბატონს კონკრეტულად თქვენთან მოვიდა, ძალიან კარგი, მაგრამ ასევე შეუძლია, რომ ეს გვეყოლება ძელქვიანის მაჟორიტარი დეპუტატი დაგვიკავშირდეს და მას დაუსვა შეკითხვა კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. გისმენთ. მოგისალმებით. დიახ, მოგესალმებით. მე წარმოვადგენ ამ შემთხვევაში ზვიად გამსახურდიას პირველი ჩიხის წარმომადგენელი ვარ. ну, რომ თქვა, საიდან დაიწყო პრობლემების ჩამოთვლა, აღარც ვიცი, თუმცა ქალბატონი ნატო საქმის კურსია. ჩვენს პრობლემებთან დაკავშირებით მე პირადად დაურეკე მას ერთი წლის წინ და ჩემ დაგასაუცრად ჩვენი დეპუტატი დაახლოებით 1 თუ 2 საათში ადგილზე იყო და თავად ნახა მან ჩვენი ჩიხის გასაჭირი უბზოობა. გზას ვამბობ, თორემ რა გზა, ზუსტად ჩვენ ჩიხზია ნათქვამი. აი როცა გაწვიმდება, როგორც სოფლის ორღობე, ისეთი არის ჩვენ გუბეები დგას ხოლმე. სულ გარდა ამისა, მათ რომ არ არის
წყალსადენი მილები, წყალგაყვანილობა სულ დახრეტილია მილები და წყალი ამოდის ნებისმიერ დროს, როდესაც წყალი მოდის, წყალი ამოდის მიწიდან ჟონავს და დგება ხოლმე წყალი. აი, სახლში ძალიან ძნელად თუ ფეხით მიდიხარ, სუფთა ფეხსაცმლით შეხვდე. საშინელი მდგომარეობა. მე ხობე მე და მოსახლეობა შეხვდა ქალბატონი დეპუტატი და უზარებლად მოვიდა და დაპირდა რომ ამ საკითხებს ყველაფერს გაიტანდა საკრებულოს ხდომაზე დააყენებდა დღის წესრიგში და რაღაც გადაწყდებოდა თუმცა დღემდე ჯერ არ არის გადაწყვეტილი ჩვენ ყოველ შემთხვევაში იგივე გზაზე ვცხოვრობთ და ისეთივე პრობლემები გვაქვს აგრეთვე ჭიხის დასაწყისში არის ელექტრობოძი რომელიც ჩვენ თვითონ მოსახლეობამ შევიძინეთ რამდენიმე წლის წინ ჩვენ თვითონ გავაკეთებინეთ და შემდეგ დროთა განმავლობაში აი გადმოიხარა იმდენად გადმოიხარა ელექტრობოძი რომ საშიშროებას წარმოადგენს მართლა არ გადმოვარდეს და არ იმ სხვერკლოს ან ადამიანი ან საშიშროება დგას ძალიან ასევე ღვარსადენიც მოსაწესრიგებელია თუმცა თავის დროზე თითქოს შეაკეთეს ღვარსადენი მაგრამ საკმაოდ ცუდი მდგომარეობა მაინც და ღვარსადენსაც ჭირდება ხელი ბევრი პრობლემაა საკმაოდ ასევე ახალი ქსელების ბოძია შესაცვლელი ძირთადად შეცვალეს მათ რკინის ბოძებით მაგრამ ერთი ბოძი აქვს დარჩენილი რომ ხის არის ეხლა გვითხრეს რომ შესაძლებელია გაკეთდეს ეს გზა, მაგრამ თუ გზა გაკეთდა, შემდეგ ამას მოთხრიან და ისე გზა გაფუჭდება. ამიტომ როგორღაც კომპლექსში ერთდროულად უნდა გაკეთდეს რაღაც. საკმაოდ ბევრი პრობლემური არის ჩვენი ჩიხი. მე თვითონ ცხოვრობ ამ ჩიხში 30 წელია. დაახლოებით მე რომ იმ ჩიხში მივედი 8 წლით ადრე, დაახლოებით 38 წლის წინ გააკეთეს გზა. იმის შემდეგ არაფერი გაკეთებულა ჩიხში. დაიწყო წინა არჩევნების დროს შემოვიდნენ ჩიხში დაახლოებით 30 მეტრი გააკეთეს და შეწყვიტეს იქა. იმის იქეთ ჩიხში აღარავინ შემოსულა. პირადად მე პირა მთელმა ქუთაისმა იცის ქალბატონი ნატო ქათამაძის აქტიურობის ამბავი და ძალიან ენერგიული ქალბატონია და იცნობს მას მთელი ქალაქი და ჩვენ მთელი ჩიხი რა თქმა უნდა დიდი იმედით უყურებ და მანიც ის ამ პრობლემების შესახებ მოვიდა თავად დაათვალიერა ყველაფერი და მე მგონი ქალბატონი მიიტანს ამ საკითხს ბოლომდე. იმედი ყოველ შემთხვევაში ჩვენ მისი ძალიან გვაქვს. გასაგებია. დიდი მადლობა. ქალბატონო, რა შეიძლება ნამდვილად ვიცი პრობლემა და მინდა გითხრათ რომ ოდესაც თქვენთან ვიყავ 2015 წელს დაგპირდით რომ გავაკეთებდით და პროექტი გაკეთებულია, გაკეთებულია და აი მე ხელთან მაქვს ახლა დოკუმენტი 104321 ლარზე იყო ტენდერი გამოცხადებული, პროექტი არსებობს და აუცილებლად ეს პრობლემა ქალბატონ ნათელა მოგვარდება, გაკეთდება. რა შეიძლება კანალიზაციას ფუხაიძესთან დაკავშირებით, მე მინდა გითხრათ არ ახალი არ მიკვირს ეგ რომ არ გეთქვათ ის უფრო გამიკვირდებოდა იმიტომ რომ აი ახლა წვიმს ხო და ალბათ არ ვიცი ახლა გავთიშე ტელეფონი და რო ჩავთავ ალბათ ეგრევებ დარეკავს ვიღაცა რომ სადღაც ჭა გაიჭედა იმიტომ რომ მართლა სერიოზული პრობლემაა და სერიოზულად ალბათ როდესაც ოღასკურას დინარე ოღასკურას პრობლემა მოგვარდება და ის კალაპოტი გაკეთდება შემდეგ უკვე სერიოზულად უნდა მოხდეს საწრეტი მილების ჩადებაც იქ და ყველაფერს გავაკეთებ რომ ეს თუ ამ წელიწადში არა უკვე ის საწრეტები მომდევნო 17-ში მაინც მაგრამ პირველი ყველაზე მთავარი საიდანაც ეს პრობლემა არის მდინარე და მდინარეს უნდა ვუშველოთ და რა შეიძლება იმ ლოკალურ გაწმენდებს მე მზადავა როცა კი დაგჭირდებათ გვერდით დაგიდგები და ერთად ვიბრძოლოთ გადახურვის პრობლემებზე ნუ თუ კი სადმე არის კიდევ ერთხელ კიდევ ამხანაგობის თავმჯდომარე მე არ ვიცი ქალბატონო ხათუნა პინის ამხანაგობის თავმჯდომარე თქვენთან ვინ არის თუ ყავთ აქტიური ძალიან კარგი თუ არ არის აქტიური, იქნებ გავააქტიუროთ, თუ არ აქვს სურვილი, სხვა ავირჩიოთ. მადლობთ. დიდი მადლობა, თუ კიდე ასრულეთ ქალბატონ ხათუნა და ისევ ერთი რეპლიკა უნდა ავთქვა. თუ კი საკრებულო არ არის კომპეტენტური, არსებობს საგანმანათლებლო სისტემა, არსებობს სკოლის დირექცია და მას შეეძლო დროულად მიეწოდებინა ინფორმაცია განათლების სამინისტროსთვის, როდესაც ადამიანის და რა თქმა უნდა ბავშვის სიცოცხლეს ემუქრება საფრთხე და მე მგონი ამ შემთხვევაში საფრთხე ემუქრებოდა ბავშვს. ამიტომ უფრო კომპეტენტურები უნდა ვიყოთ, ალბათ თვითონ იმ მაღალი რანგის წარმომადგენლები სკოლის დირექცია მაქვს ხოლმე. და
Ja, ჩვენ სკოლის დირექტორი შეგვეცვალა, რა თქმა უნდა, კაპიტანო სუდანთან ერთად ჩვენი სკოლის დირექტორი ხანდელი ინტერესთან დავიდაშვილი უფრო გავაქტიურდით და რა თქმა უნდა შევეხეთ ამ პრობლემურ საკითხებს. იახი, იმიტომ რომ მედიატორი თუ კი არის კაპიტანი ნატო საკრებულომდე. საკრებულო არის მედიატორი ცენტრალურ ხელისუფლებამდე, ადგილობრივი ხელისუფლება ცენტრალურ. ადგილობრივი ხელისუფლების პრეროგატივა არ იყო და მეც ქალბატონმა ხათუნამ სწორად აღნიშნა, ჩემი ინიციატივით მივედი. არა მარტო 35-ეში, ჩემ სამაშორო და რომანში განთავსებულ ყველა სკოლაში, ყველა ბაღში გავეცანით, კითხე რა პრობლემა გაქვს. და რით შემიძლია დაგეხმაროთ გვერდით დაგიდგეთ. ანუ გამოჩნდა სხვადასხვა სკოლებში სხვადასხვა პრობლემები და ნუ შეძლებს დაგვარათ როგორც შეგვიძლია ვეხმარებით და კლავ დავეხმარებით. გასაგებია. ისევ აქტიურობა არის უმთავრესი. დიახ. მოგესალმებით, მე გახლავართ ბუხაიძის მეორე მიკრორაიონის 18 ბინის მაცხოვრებელი. ქუთაისში უკვე ძალიან დიდ სენსაცია თიქცა ჩვენს ბინაში ეს სკვერის გაყიდვასთან დაკავშირებით. მინდა ამის შესახებ ისაუბრო, პრომ 2008 წლიდან აქვს საფუძველი ჩაღრილი, როდის გაიწყო ბინის კუთვნილი სკვერი, ხო? ბინის კუთვნილი, თუ ბინის მიმდებარე. მიმდებარე ტერიტორიის სკვერი იყო, მაგრამ იმდენად ახლოს არის ეს სკვერი ჩვენს ბინასთან, რომ თითქმის ბინაზე მიბმული არის. ეს 2008 წელში გაიყიდა ეს სკვერი. შემდეგ 2008 წლიდან დღემდე სულ დავა მიდიოდა ხან ერთი მოვიდა და ხან მეორე მშენებელი, ხან ვიღაცა, ვიღაცა და მიდიოდა. თურმე ეს ერთი პიროვნების ყოფილა ეს სკვერი, მაგრამ საინტერესო ჩვენთვის მოსახლეობის ვისი ის იყო, რომ დიდი ქება დიდება იყო ახლა ქალბატონი ნატოს და მაყურებელი ნამდვილად არ უნდა ჩათვალოს მაყურებელი. მე ეგირო ეს ზედმეტად ვაქებ ჩვენს დეპუტატს. ჩვენ არ ვიყავით განებივრებული, ნამდვილად არ ვიყავით დეპუტატებით განებივრებული, რომელსაც ხალხისთვის ესე საკეთილდღეოდ, ესე გვერდში დაგუდგომოდა. ეს იყო ჩვენთვის რაღაც საოცარი. ნამდვილად საოცარი, აი ზედმენს ნამდვილად არ ვლაპარაკო. როდესაც მთელი ორი კვირის განმავლობაში ქალბატონი ნატო არ მოგშორებია, როდესაც გაიგო, აი ერთი ზარი არ მახსოვს, სწორად აღნიშნა ქალბატონო, ღამის 5 საათზე დაურეკე, როდესაც ჩვენის გახსოვთ ხო ქალბატონო, ღამის 5 საათზე დაურეკე ქალბატონო ნატოს, რომ ჩვენ ასეთ დღეში ვიყავით და მაგის ტელეფონი არ ყოფილა გათიშული, იმიტომ ძალიან გული მეტკინა ქალბატონი რომ ამბობდა დაურეკე და არა, ეს იყო, მაგრამ ხო ისეთ რომ რეალობა იყო დაუშვათ. იმიტომ ეს ძალიან მიზანმიმართულად გვიდგას ქალბატონი ნატო, ჩვენ კი არა, მთელს ქუთაის ალბათ გვერდით. ეხა ქალბატონ ნატო, ძალიან ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, რომ რას თქვენ გააკეთეთ აი ამ მეპატრონის საკუთრების მეპატრონესთან დაკავშირებით. ეხლა ხო ჩვენი თხოვნა არის, რომ საკუთრების უფლება როგორც რო ჩამოერთვა სამი წას და ძალიან გვინდა, რომ სკვერის სტატუსი მივანიჭოთ ისევ ამ მიწის ტერიტორიას. თანაც იქ ალბათ თელმა ქუთაისმა დაინახა სტადიონი რა დღეში არის. ეს კი წინა ხელისუფლების დროს გააკეთა, მაგრამ შეიძლება ჩვენი დაუდევრობაც იყო ეს, რომ არ მივხედეთ თუ ვერ მივხედეთ თუ არ გაგვაჩნია. ამიტომ გვინდა თქვენი ძალისხმევით, რომ იქ საფარი გამოვცვალოთ ამ სტადიონს და გარემონტდეს ეგე. და ერთი გვინდა კიდე. აი კანალიზაციის ჭებზე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, საკანალიზაციო ჭებზე ჩვენი ბინა ძალიან ავარიულ მდგომარეობაშია, თქვენ იცით საქმის ყურში ბრძანდებით ამისი და აი სადრენაჟო მილი რომ გავიკეთდეს ამას და მე თავისთავად მოგვარდება ეს ყველაფერი. აჰა, ვიცი, ასე რომ გასაგებია, ქავტონცისანა ალტერნატიული ფართი მოიძებნა იმ პიროვნებისთვის, ვისაც ჰქონდა შესყიდული. ესიც არ ესიც ქავტონი ნატოს ძალისხმევით. დიახ, დღეს წესრიგში, ანუ ჯერ ეს საკითხი მოგვარებული არ არის, ხო? ანუ დავა ზუსტებ მოსახლეობას ჰქონდა ეს პრობლემა, მოგეხსენებათ მთელი ორი კვირის მანძილზე სწორი აღნიშნეს, სწორად აღნიშნეს ქუჩაში ეძინათ მართლა. და მორიგეობდნენ, რათა პირველად როდესაც მესერი შემოავლეს იმ თავიანთ უფლებას იცავენ. მიწას ღამე მივიდნენ და შემდეგ უკვე შეშინებულები იმით, რომ კიდევ შეიძლება ღამე არ მისულიყვნენ და მშენებლობა არ დაეწყოთ, ყარაულობდნენ იმ ადგილს. იყო სერიოზული შეხლა-შემოხლაც
ну სხვადასხვა უწყების წარმომადგენლებთან და ну შემდეგ ის წარმომადგენელი ვინც იყო ერთობის ჩვენ დავიბარეთ ქუთაისის საკრებულოში და მანამდე მე ქუთაისის საკრებულოს ხდომაზე გავაჟღერე და შევთავაზე ქალაქის მერს იქნებ სანაცვლო ფართი შეგვეთავაზებინა თუმცა მე წინააღმდეგი ვარ აი კატეგორიული წინააღმდეგი ვარ მსგავსი ტიპის მეწარმის იმისათვის მე პატრონისათვის ალტერნატიული ფართი შეთავაზებს და იცით რატომ იმიტომ რომ მე ბევრ კითხვის ნიშანს ვხედავ იმ დროს 2007-ში 2008-ში ვიცით რა პერიოდი ქონდა იმ პერიოდში ناقიდ მიწებზე დღეს რომ ვიღაცა მისი ნათესავი დახლობელი ყიდულობს და კეთილს ინდისიენ ყიდვას ვარქმევთ და მას შევთავაზო ვეხვეწო იცი რა მოდი ეხლა შენ ადექი და მე მითხარი მისი სანაცვლო ფართი რომელი მოგცეთ მინდა გითხრათ როდესაც ჩვენ მერის თეთრდარბაში შევხვდით მერთან ერთად იმ წარმომადგენელს მაშინ ჩემს მიერ შეთავაზებულზე რომელიც გამარჯვებაზე ისევ ცოტა მოშორებით არის უარი განაცხადა ადგილი არ მოეწონა შემდეგ ჩემ და ას გასახარად აღმოჩნდა რომ ღამით ისევ აიღეთ ეს მესერები და წავიდნენ მაგრამ ჩვენთვის სანაცვლო ფართი არ შემოუთავაზებია თუმცა გავარკვიეთ ის ადამიანები ვისაც მე ბრავზდები დღეს სამსახურში აღარ არის და არის დიდი ალბათობა იმისა რომ აღარც მოითხოვონ სანაცვლო ფართი და მე მიხარია მიულოცა მოსახლეობას და ვიტყვი ერთ რამის იქ სადაც იქნება მოსახლეობის აქტივობა ყველგან გამოიმარჯვება და იქ სადაც არ იქნება მოსახლეობის აქტივობა მარტო ერთი ნატო ქათამაძე მარტო ერთი მაჟორიტარი ვერაფერს ვერ გააკეთებს დიდი მადლობა ყველაფრისთვის ბატონო ნატო, აი ჩემი ბინის მაცხოვრებლების სახელით გიხდის მადლობას და აი სურვილი იქნება რომ ბოლომდე მივიყვანოთ ეს ჩვენი ასეთი სკვერის სტატუსი რომ მიანიჭოთ ამიტას. მანამ სანამ მე საკუთრე ყავს არაფერი არ შეიცვლება, ვეცდებით რომ თუ კი მას საკუთრების უფლება ჩამოერთმევა, მაშინ ვიფიქროთ სკვერა დარეგისტრირებას და მაგაზე ნამდვილად თქვენს გვერდით. კი, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა. გასაგებია დიახ, ქისმენთ. მაცხოვრებელი, საკითხი რომელზეც მინდა ვისაუბრო, არა მარტო გამარჯვების ოლქს ეხება, მას ამაჟორიტორულ, არამედ მთლიანად ქუთაის, კერძოდ ჩემ წინა გამოსულმა ისაუბრა ბუხაიძის მეორე მიკრორაიონის მ-18 ბინის მაცხოვრებელმა იქ არსებული პრობლემის შესახებ. მე უბრალოდ ერთ რაღაცას ვიკითხავდით, მაშინ როცა 2008 წლიდან ეს პრობლემა აქტიურად იდგა და მოქმედა ხელისუფლებამაც იცოდა ამის შესახებ, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებმა რა ვალდებულება იყო, რომ ეს სასტრაფო წესით მოხდარიყო ამ ადამიანებზე სამშენებლო ნებართვის გაცემა, თუმცა წინდაწინ იცოდნენ ადგილობრივი მოსახლეობის განწყობებიდან ინფორმაციის დონეზე ისიც იცოდნენ, რომ ეს სკვერი იყო ადრე და პიკ ბავშვები თამაშობდნენ. ზოგადად მშენებლობა ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ ეს დამოკიდებულია ახალ ეს ქმნის ახალ სამუშაო ადგილებს, ბიზნესის განვითარებას უწყობს ხელს და ბიზნეს გარემო უმჯობესდება, მაგრამ საკითხი ესე დგას, ერთია სამშენებლო ნებართვები როგორ იქცემა და მეორეა ამ სამშენებლო ნებართვების შედეგად ზიანდებიან თუ არა კონკრეტულად მოქალაქეები. ეხლა გამარჯვების ბუხაიძის მეორე მიკრორაიონის შემთხვევაში მოქალაქეებმა ერთსულონობა გამოიჩინეს და მყარა დადგნენ თავი საზოგადოებრივი მოვალეობის ადარაჯოზე, ესე ვიტყოდი და მათ მიაღწიეს დასახლებისთვის, მაგრამ არის შემთხვევა, როცა არ არის ესეთი ერთსულონება და ადამიანებს მოქალაქეებს ინდივიდუალურად უწევთ. ან უბრალოდ იმედი არა აქვთ. ესეც არის, კი. დიახ. ესეც არის. სიტუაცია არის ესეთი. კონკრეტული ადამიანები იღებენ სამშენებლო ნებართვებს, შემდეგ უკვე ფორსირებულად აშენებენ ამ შენობებს და ის რაც აშენებულია, იმის დაგრევა ფაქტიურად გამორიცხულია. და საუბარი შეიძლება იყოს ხოლმე კომპენსაციებზე. დღეს ქალაქში გვაქვს ესეთი ვითარება. არის მთელი რიგი შემთხვევები, როცა არქიტექტურის ან ზედამხედველობის სამსახურის მიერ გაცემული სამშენებლო ნებართვები წინააღმდეგობაში მოდის ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროს მიერ გაცემულ დასკვნებთან, აქ საუბარია სიმაღლის პარამეტრებზე, გაბარიტებზე, შენობის გაბარიტებზე და ასე შემდეგ მთელი რიგი ტექნიკურ საკითხებზე. შეიძლება მაგალითად მოვიყვანო შმიტის ნომერ 78-ში არსებული მდგომარეობა, ფალიაშვილის ქუჩაზე და კიდევ ბევრი სხვა. ვინ ახდენს მათზე მონიტორინგს და მონიტორინგს არ ხდება მონიტორინგი და არ დაждდება არანაირ პარამეტრებში, მაშინ რა არქიტექტურის სამსახურის პოზიცია არის ესეთი. სამშენებლობის ნებართვა 2015 წლის 25 ივნისს და ნებართვა გაიცა თუ კორექტირება მოხდა? ნებართვა გაიცა. კორექტირება არ მოხდა რა. მე ზედამხედველობას არავინ არ ახდენს, ნებართვა ერთხელ გაიცა. არა, უბრალოდ რატო ვასუსტებ, იცი? აი იმ კონკრეტულ შემთხვევაში ნებართვა არ გაცემულა 2014 წელს, გაი კორექტირება მოხდა და თქვენ შემთხვევაში გაიცა ნებართვა? 2015 წელს. 2015 წელს. მე უბრალოდ ესეთი კითხვა მაქვს, ვინაიდან საკითხი არის მასშტაბური?
გლობალური ქალაქისთვის ზოგადად და ვიცი რომ ქალაქს არ აქვს ურბანული განვითარების გეგმა ზოგადი წარმოდგენა თქო როგორ უნდა იყოს ქალაქი 10-15 20 წლის მერე და შენობები აი რაღაცნაირად წარმოუდგენელი სისწრაფე ჩენდება და ყოველგვარი გეგმის წინასწარი გეგმის გარეშე ასეთ ვითარებაში ქალბატონო მაინტერესებს ხო არ ფიქრობთ ან ხო არ ფიქრობ ზოგადად საკრებულო შეიქმნას შემუშავდეს ეს ურბანული განვითარების გეგმა იმიტომ რომ აი ცნებსით უნებლიეთ არის შემთხვევები როცა ზედამხედველობის სამსახური და არქიტექტურის სამსახური რაღაც კოეფიციენტებს თვითნებურად ანგარიშობენ და დამირწმუნოთ მართლა მოდი წინამდებობაში მოქმედ სამშენებლო რეგლამენტთან იგივე თავრობის დადგენილებებთან და ამავდროულად ამასთან ერთად ურბანული განვითარების გეგმის შემუშავებასთან ერთად ხო არ თუ მოგმართავთ მოქალაქეები ზოგადად ანალოგიური განცხადებებით და ასევე ხო არ არის აზრი იდეა ან რომელიმე მაჟორიტარის ან თუნდაც თქვენი იდეა რომ შეიქმნას დროებითი კომისია გასული ხელისუფლების პირობებში თბილისის საკრებულოში იყო ამის პრეცედენტი და შეიქმნა დროებითი სამშენებლო კომისია, რომელიც უბრალოდ მონიტორინგს უწევდა. მოწვეული ყავდა სპეციალისტები, არქიტექტორები, თუნდაც ის მხარეები. გამოთქვა ამ კომისიამ რაიმე შედეგები ამის შემდეგ მოყვა. უბრალოდ ყოველ შემთხვევაში მათ დადეს დასკვნები და შემდეგ უკვე ეს მოქმედი ხელისუფალი და ადამიანები შემდგომისთვის როგორ გაითვალისწინებენ ეს სხვა თემა. ამ კომისიამ იმუშავა იმ პირობებში და ვფიქრობ, რომ დღევანდელ პირობებში აუცილებლად იმუშავებს და ამაზე უნდა იფიქრონ და თუ თქვენ აპირებთ ასეთი დროებითი კომისიის შექმნის თუ გაქვთ ესეთი ინიციატივა, იმის შესახებ მაინტერესებს. ძალიან კარგი შეკითხვა, ძალიან კარგი უკაცრავად ქალბატონ ნატო. უკვე რამოდენიმე გადაცემა ერთი და იგივე საკითხი, აი ესე მწვავეთ ისმება აუდიტორიაში მოსული, მოწვეული სტუმრის მიერ პასუხები არის შესაბამისი, ალბათ ქალბატონ ნატოც რაღაცას გააჟღერებს, მაგრამ საბოლოო ჯამში ნამდვილად ვერ ვიღებთ იმ შედეგს, რაც ალბათ თქვენთვის იქნება ამ კონკრეტულ სიტუაციაში კარგი ან ტელემაყურებლებისთვის. ქალბატონ ნატო, მართლა ხომ არ ფიქრებდით აი ამ საკითხის ასე აქტიურად დასმა. გაგიკვირდება და უკვე ნაფიქრიმავ და გუშინ საკრებულოს თომაზე სწორედ ეს საკითხი გავაჟღერე, რომ დროებითი სამუშაო კომისია შევქმნათქო, რათა მოვიკრიოთ ბოლო 10 წლის განმავლობაში წინა ხელისუფლების დროს გასხვისებული, პრივატიზებული, აუქციონზე გადანილი შენობა-ნაგებობების მიწების შესახებ ინფორმაცია წინა ხელისუფლების დროს. და ამჟამინდელი ხელისუფლების პერიოდში თუ იქნა გაცემული ბატონო, არა აქვს მნიშვნელობა, მაგრამ დღეს ჩვენ პრობლემას ვეჩეხებით, ფართობი აუქციონზე გადიოდა ისე რომ მოსახლეობის სინათლეს ვერ ნახულობდა და მოსახლეობა ინფორმირებული არ იყო და ძირითადში მე პირადად შემიძლია გითხრათ ბუხაიძეზე, ხა ბატონის არ ვიცი როდის იყო, მაგრამ ირაკლი აბაშიძეზე 2014-15 წელს ნებართვა გაიცა, მაგრამ მიწის გაყიდვასთან ხო, ანუ ამ შემთხვევაში მე ნამდვილად პრობლემა დგას და ალბათ ახლა ბუხაიძესე ვიცხოვროს ყველა მიცის და ყველას მარტივად შეუძლია დაინახოს კიკვიძის სკვერის მარჯვნივ კორპუსი შენდება კორპუსსა და კერძო სახლს შორის, იქ ვინ გასა ან შენებლობის ნებართვა როგორ გაიცა ან საერთოდ როგორ გაიყიდა და ან როგორ შეიძლება და იქ ყოფილიყო, ხო, ანუ აქედან გამომდინარე მე საკითხი დავსვი, ვთხოვეთ ჩემს კოლეგებს, რომ დამიჭირეთ მხარი, შევქმნათ დროებითი სამუშაო ჯგუფი, მოვიძიოთ მასალები და დანაშაულის ნიშნების აღმოჩენის შემთხვევაში ყველა ეს მასალა დოკუმენტაცია გადაგზავნოს პროკურატურას და შემდეგ პროკურატურამ გააკეთოს მისი საქმე. მე მინდა გითხრათ, რომ ამ საკითხზე ნამდვილად ერთსულოვნება ბატონმა თემური ნადირაძემ, ქალაქ მუზეუმის მაჟორიტარმა დამიჭირა მხარი და თქვა, რომ მე ნამდვილად თანახმავარ და ვიქნები ამ ჯგუფში. ასევე გააკეთა ზაზალომინაძე მუქიმერიონის მაჟორიტარმა განცხადება, ასე რომ ნამდვილად გვაქვს ნაფიქრი და ნუ ნამდვილად იმაზე თუ როგორ უნდა იყოს, ახლა უბრალოდ დეტალურად გავწერთ იქ, უნდა მოვიწიოთ სპეციალისტები, დარგის პროფესიონალები, ახლა ისე არ არის რომ მარტო ესე ამბობთ. კარგი იქნება თუ მედიასაც ჩართავთ ამ პროცესებში და ადგილზე ინფორმირებული იქნება ყველა იმ ინფორმაციასთან დაკავშირებით, რასაც ჩვენ მოვიკვლევთ და შესაბამისად ყველა საკრებულოს თომორიგ საკრებულოს თომებზე გავაჟღერებთ. ნუ როგორც ამიც ახლა რამდენად ცნობილია, შეიძლება სამთვიანი, სამი თვის ვადით იქნეს არჩეული ეს დროებითი სამუშაო ჯგუფი და თუ აღმოჩნდება უფრო დიდი მასალა, შეიძლება კიდევ გააგრძელო, ასე შემდეგ ჩვენ შეგვიძლია შევთავაზოთ დაინტერესებულ პირებს, ჩაერთონ ბატონო ამირან, თუკი თქვენ სურვილი გაქვთ, ჩაერთეთ ამ პროცესებში და მე ნამდვილად მინდა ერთხელ და სამუდაო მნიშვნელობა არ აქვს, ჩვენი ხელისუფლება არის თუ წინა ხელისუფლება იყო, ის ვინც დაარღვია კანონი, კანონის წინაშე პასუხი აგოს, რათა შემდეგ სხვამ ვეღარ გაბედოს
დანაშაულის ჩადენა. Ქალაქის საკუთრება არ არის მისი პირადი საკუთრება და ვერ განკარგავს ისე, როგორც განკარგავს მისი ჯიბის ფულს. Ასე რომ ჩვენ ყველა ერთად, მათ შორის დაინტერესებულმა მოქალაქეებმა, აქტიურმა მოქალაქეებმა ერთად უნდა დავდოთ შედეგი, რათა ხვალ ანალოგიური პრობლემის წინაშე არ დავდგეთ და როგორც თქვენ ბრძანეთ, უამრავი კითხვა ყველა მაჟორიტართან ისმება, კითხვა პასუხია და შედეგი არ არის. ამიტომ შედეგი იქნება ის, როდესაც შესაბამის დასკვნას დავდგეთ. Და ნამდვილად გვაქვს ნაფიქრი გუშინ გავაჟღერეთ. Ძალიან კარგი და მე ისე ვიმეორებ, აუცილებლად უნდა მიიღოს მედია მონაწილეობა ადგილზე, როდესაც თქვენ მოგიწევთ მისვლა, გადაღება და შემდეგ უშუალოდ კონკრეტულ პირებთან და დოკუმენტაციის გაცნობა ასევე. ბატონო ამირან, თუ კი დაასრულეთ თქვენ მხრიდან, დიახ, ბატონო სულიკო, თქვენ გისმენთ. თავისთავად მისასალმებელია, რომ მაჟორიტარი დეპუტატი ხალხს ანგარიშს აბარებს. ამას ჩვენ მიშეული არასოდეს არ ყოფ. დიახ. გეთანხმებით. და ჩემი საუბარი მინდა დავიწყო ადამიანების, მოქალაქეების, უფლებებისა და მოვალეობების შესახებ. დიახ. ყველას აქვს პრეტენზია უფლება, უფლები, უფლება არის, უფლება არის. დიახ, მაგრამ მოვალეობა რა ვილაპარაკობს? რა ევალება? რა უნდა გააკეთოს პირადად? გურსადგენია პირდაპირ. ტელეფონები აქვს, გადაიღებს კადრებს. გება დემონტრა არავინ არ არის მოწინააღმდეგე დემონსტრაციის მოწყობის მაგრამ რატომ შენს უფლებებზე არ ლაპარაკობ? მაგ ლაპარაკობ და რატომ იმაზე რომ რასი მოვალე ხარ შენ როგორც მოქალაქე. ახლა მინდა დავიწყო ჩემი საუბარი. აქ ბევრი იყო ლაპარაკი ბინის კეთილ მოწყობას. რატომ თუ შენ გაქვს იმის უფლება რომ ბინის მესაკუთრე იყო. მარტო ის ოთახია შენი საკუთრება და სადარბაზო არაფერს წარმოადგენს. დი. უსტაველის 120 ნომერი არის ეს. ნობილი პედაგოგი ინსტიტუტის ბინას ეძახე და ჩემი აღშენებულია. მე ვიყავ თავმჯდომარე ეს. დიახ. დიახ. და ალბათ შემიძლია დავიფიცო რომ მოქალაქეების, აი სადარბაზოების 5% უღებულო სადარბაზოს დასოფთაებაში მონაწილეობა. გეთანხმებით. ერთის არ გაუკეთებია ცოცხალ დაბადებას. გეთანხმებით, გეთანხმებით. დიახ. კიდე მეტი. პასუხისმგებლობა საზოგადოებას. რაც ქუთაისში ცხოვრობ. ყოველთვის არის წყლის პრობლემა. დიახ. სულ ماشي ვარ გრაფიკში ვზივარ. სიცხე 40 გრადუსი და მიჩვენებლა დუდის მომ საღამო 7 საათი. ნუ გავგრილდეთ და სიცხალი დავნო. ამ დროს როცა წყალი მოვა, ნახა რომ ვულკანები მოშვებულია სუყანა. და ეს ანკარა წყალი კანალიზაციას შეედინა. დიახ. ერთი თუ გამოვა, ვინმე და არაფერ ამ მას დაკეთებს. ასევე ხდება წყალ ანარინება, როცა ჟოლუფებიდან უკვე გავსებული ავზებიდან გადმოსული წყლები. ძალიან ხშირად მინახავს. რიცხველები უდგას. მიმითითებია, მაგრამ საფასური უფრო მიმიღია. საფასურს იხდის, მაგრამ მოვალეობა დახდის რომ ის მიცხველი გაივსება ბაკი რეზერვუარი მისი გამოთიშოსა და წყალი არ იყრებოდეს. გეთანხმებით. ამას ინახე. მეცამეტე ბაკისთან უშა მოვდიოდი რა ბავში მომყავდა ეგეთან და დავინახე ორი ვონკანი ბუხაიზის მიკრორაიონში არის მოშვებული და მოდის და ამ დროს მოსახლეობა გარეთ ზის. უამრავი ხალხი დადის მიცმოდის ერთ სარწაცდენია ხელი რომ ვონკანი დაკეტოს. დიახ. კეთა. ეს რომ არ ვიცი როგორი წოლეს. ბევრი იყო აქ საუბარი ნაგვის გატანაზე და ნაგვის. დიახ. მეტნაკლებად მოწესრიგებულია ნაგვის გატანა ქალაქში, მაგრამ წარმოიდგინეთ, ჩემს სახლის წინ სადაც ჩვენ ბინა ვაშენეთ, სკვერია დიდი გაკეთეთ. დიახ. და იქ დამატებითი უბნები დადგეს, პატარა კალათები ჩამოკიდეს, რომ წარმოიდგინეთ ერთი თვის შემდეგ არც ერთი კალათა იმაზე არ არის. ეს კინის კალათა ვიღაცა მიიცვა სახლში წა. ისევ საზოგადოების წარმომადგენელმა. ისე იგი, ახაც ხო ჩვენი მოვალეობა და ჩვენ მას უკვე. დიახ. სკამეიკები მოიტანეს, დადგეს 20-ოდე სკამეიკა, იყო ძალიან კარგი გაკეთებული ეს. დღეს 5-6 შემცედა რიცხვი. სულა წაღებულია. იქვე ზოგმა მარკეტის წინ დაიდგა, ზოგმა ბირჟამ მოაწყო და იდგას და ასე შემდეგ. ანდა რაც არის ისიც უკვე დაレცილი არის, ამუშებული არის. გურსადგენია ყველაფერი ეს. დიახ. ეხლა მე მაინტერესებს ერთი საკითხი კიდე. ვინ არის ის პიროვნება ანდა ვის შეუძლია ქალაქის გამწვანებაზე? იზრუნოს. მის დავადებაზე იზრუნოს.
მე ბიოლოგი კაცი ვარ და გული მткиვა რომ სკვერში უამრავი ყვავილოვანი მცენარეები ხარ და დღეს ისეთი მოვლელია ისინი რომ სულ ყველა გახმობის პირას არის დიახ გუდმატის მიმდებარე ტერიტორიაზე იქ სადაც დედენის სიტყვა დიახ ხუსათულიანი სახლიცი რომ გაიერო არის უნიკალური მცენარე ასეთი ირმის ხა ეწოდება ეს მცენარე არის მოკლე დღის მცენარეს ვეძახით ბიოლოგიურად მე თვითონ ყვავილობს სექტემბერ-ოქტომბერში ძალიან კარგი არის ძალიან კარგი შესაძლებელია იმენა დაავადებული იყო რომ ორი ძიგი მცენარე სამი წელია გამხმარია და ის გამხმარი მცენარეს ჯერ კაცარ მოუცილია დღესაც ისე დგას იმ სახლის კუთხეებში ესე და რაც არის დარჩენილი სულ ყველა დაავადებული არის მასადებდე ხალახში არ არის ის ორგანიზაცია რომელიც დავადებებს ებრძვის შეწამას რა და იყო ასეთი სამსახური იყო ადა და მომინაკლებს ამ გაურთხილი დღეს შეწამლა ხდება ხეებისა და ამიეკაროთ ბავშთა სხვადასხვა დღეს ეს ამბავი არ არის გასაგებ ახლა აქ დიდი ძველი იყო ლაბარაკი ოღასკური შესახებ დიახ აქაც ჩვენ მეუბნებს ვილაპარაკობთ საიდან ბიზურდა რომ ბიზურდება ოღასკურა ყველა ლაპარაკობს ამას მე ბუდების მოყარული კაცი ვარ და ოღასკური შეობა დათო 10 შეება გავლილი თან სოკოს მოყვალურა ტყეებში დაძვარ შეიძლება გამოსება და სულეთ ქალახის ტერიტორიაზე ბინძურდება ის დიახ იქ თუნი სენატიცი ახლოს მეიტანეთ ხო ვინაციცის არის სანატორიუმი იყო სამხედრო სანატორიუმი ახლა იქ დევნილები ცხოვრობენ ცხოვრობენ აი რომ დაიწება იქედა და შემდეგ კერძე მოსახლეები მთელი ეს კადე დინარის ეს კალაპოტი არის დაბინძურებული შემამოწყნებული შენ სახლის ტიპ ადარა მდინარე ჩამოვდის ეს რომ სილამაზია გარდა იმისა რომ აი შეშუქთავესა და იმას აბინძურე მას გასაკეთებ რა მოვალეობა ქანია როგორც ადამიანს გულეთქვა და ძალიან მიხარია ხალხატორო ნატო რომ წდება ის საკითხი რომ მდინარე ოღასკურას კანაპოს რაღაცა ეშველება ვინაიდან წლების მანძილზე თითქოს ეს ადარა მდინარე ისეთი დიდ ვიმატიქცევა წყალმომარაგების პერიოდში პორას მთლიანად არამარტო ჩვენ სასიგადოდო პარლამენტს და მის მიმდებარე ტერიტორიას არამედ მთელ ავტოხალხის ტერიტორიას და ძალიან კარგია ეს და ერთი სათხოვარი ეკლება თავადონო თქვენთან ის კვერში სადაც მე ვლაპარაკობ რომელიც ჩვენ სახლის წინ არის როდესაც იქ ჩვენ ბინას ვაშენებდი მე თავმჯდომარე ვიყავი მაშინ ბინის ვაშენებდით კერძო მოსახლეები იყვნენ და ჩვენ ახასახლეთ ისინი და ჩვენს ხარზე გადავედანეთ რვა ბინა გავეცით აკეთე და 4 სამოთახიანი გავედო რომ სკვერი მქონოდა რომ მოცილებული ყოფილიყავ ქუჩას და ხმაური არ ყოფილიყო და გვიხარყოდ ყველაფერი დღეს რომ ეს სავალულო მდგომარეობაშია ძალიან წყინს ეს ამბავი და თავიდან მოიტანეს ორი პატარა ნილის თრობა აეწონა დაეწონა სრულაბარაკობენ და იმას ესეო ბავშვებთ ეხან ქისეს მე მინდა იქნებ დაინტერესდეთ ხალხატორო ნატო რომ იქ რაღაცა პატარა სათა მოეწყო შენ როგორც ყველა ეზოებში არის ბავშვების სასიონო გაუკეთეთ რაღაცა გაუკეთეთ და ამითი ჩვენი ბინებს ჩვენთან ეს 10 სადარბაზოიანი ბინა არის ცენტრალად იქ არის სხვა ბინები კიდე რამდენიმე ხუთსართულიანი, ოთხსართულიანი ბინები და ყველა ბავშვი გაიხარებს ამით. დიახ. და მე მადლობა მინდა მოახსენო ტელეკომპანიას, რომ ქაბატონ ნატოს კი არა დეპუტატ მაჟორიტო დეპუტატს მისცეს საშუალება იმისა, გამოსულიყო და თავისი გულის ტკივილი, თავისი სიხარულის და სინანულის და დაპირებად ხალხს ახალს აძლევს. მადლობები ვართ თქვენი ქაბატონ ნატო, ასე აქტიურად რომ ხართ ჩართული ჩვენი ქალაქის ხელშეკრულებაში და ამას კიდევ გეთხოვნებთ რომ განებირებული არა ვარ ჩვენ რა მე 80 წელს გადაცილებული კაცი ვარ. გაიხარეთ. რამდენი მაჟორიტარი დეპუტატი ყოლია ქალაქში და იმას ჯერ არსად არა ტელევიზიის პირდაპირ ეთერში არა მე ისედაც შეხვედრები ხალხთან არ გაუკეთებია და თუ ამას ახლა
აკეთებს კოორდინატო, ეს რაღაც კარგის დასაწყისია და მე დიდ მადლობას მოხსენ თქვენ ამისთვის. ძალიან დიდი მადლობა ბატონ სულიკო, თქვენ იმდენად გულით ისაუბრეთ იმ პრობლემების შესახებ, რაც თითოეულ ჩვენთანგანს გვეხება და ეს არის სოციალური პასუხისმგებლობა საზოგადოების, ჩვენი თითოეულის პასუხისმგებლობა, თუ კი ახალგაზრდა გვისმენს, განსაკუთრებით ახალგაზრდები, აუცილებლად უნდა გადაიღონ თქვენგან მაგალითი და იგრძნონ იგივე პასუხისმგებლობა. ძალიან დიდი მადლობა იმ გაჟღერებული პრობლემებისთვის, რომელიც თქვენ უშუალოდ არანაირად არ გეხებათ, ეხება ეს კონკრეტულად ქალაქს და ისევე ჩვენ ადამიანებს, რომლებიც ცხოვრობთ აქ. დიდი მადლობა რომ შეაფასეთ უკაცრავად ჩვენი გადაცემა და კავტონატოს უთხარით, რომ ძალიან კარგი გააკეთა, როდესაც წარსდგა ტელემაყურებლების აუდიტორიის წინაშე, ჩვენს წინაშე. ეს გადაცემა უკვე რამოდენიმე ხანია, რამოდენიმე თვე არის, რაც დაიწყო და ძალიან აქტიურად მოდიან საკრებულოს წევრები, ხელისუფლების წარმომადგენლები და მათ უწევთ ანგარიშის ჩაბარება და ყველაზე მთავარი ის არის, რომ თუ კი დღეს გაჟღერებული პრობლემები, რომლის შესახებაც კაბოტონმა ნატომ უკვე რეგლამენტით მონიშნა, დავშოთ პირობა დადო, არ შესრულდება, აუცილებლად უნდა მოგთხოვოთ ჩვენ ტელევიზიას და რა თქმა უნდა კაბოტონ ნატოს. ეს ეხება აბსოლუტურად ყველა დეპუტატს და ყველა დეპუტატთან ერთად რა თქმა უნდა ტელევიზიას, იმიტომ რომ ჩვენ მედიატორის როლს ვასრულებთ. რა თქმა უნდა. მე პირადად და ბევრს ალბათ ეს ამბავი ძალიან გულს თქვენს. 80-იან წლებში საკავშირო მთავრობა დადგენილება მეიღო მებაღეობა მებოსტნეობის განვითარების შესახებ. დიახ. ჩვენმა ხალხმა ჩვენ დაიტაცა ეს ინიციატივა და რაღაც ორ თვეში სახალხო კომიტეტში შეიქმნა სპეციალური განყოფილება თუ რაღაც და ღიობაშვილი იყო მისი ხელმძღვანელი მაშინ და რამდენ გაიცა მოგვიდა. პირადად მე მაშინ ობსერვატორიაში ვმუშაობდი, ოსადოს მუშაობდი და მოუკიდი ამ საქმეს ხელი და გამოგვიყვეს წყალტუბოს ზონაში, გამოგვიყვეს ჩვენ მიწის ნაკვეთები. ხუთ ორგანიზაცია, სადაც 180 კომუნი დასახლდები. ორ წელიწადში პატარა სოფელი შევქენით. მიუყვანეთ ზები, გავაკეთეთ განათება, მიცხველები დავდგით, პულს ვიხდიდით. ყველაფერს მიცხველის, რომელიც ერთი და მეორე. საყარაულო გავაკეთეთ. რაფია დაიყოლეთ ყალაულები ხელმასაძლებით, მაგრამ მოვიდა 90-იანი წლები. დიახ, დიახ. მოვიდა 90-იანი წლები და დიდ გამოჩნდა ქალაქში ზოგიერთ სერვერებს პირამიდ მისცეს დავალება, რომ არი ყალაულო და ყალაულები გაგვიყარეს ეკიდა და დაიწყო ყველაფერი. ამჟამად იქ სადაც 180 კომბლი ვიყავით და აქედა 80%, ზოგიერთ საცხოვრებელი ბინები აშენებული ქონდა. ტელევიზორები მოწყობილი, მაცივრები და სხვა, ის ისეთი ტიტული არის, როგორც მიოდის მასში. დიახ. ვერსად, ვერაფერი ვერ მივარცხეთ. აი კონკრეტული შეკითხვა ამ საკითხთან დაკავშირებით. ორი შეკითხვა. ხო დღეს დღის წესრიგში. დიახ. როცა დღეს ლაპარაკი არის საკანდიდატო ინიციატივის და რა ქვია დაკანონების შესახებ. დიახ. ჩვენ გვაქვს საბუთები, ინიციატივის აი 900 კვადრატული მქონდა მე. გასაგებია. და პრეზიდენტ ედვარდ შევარდაძის ხელმოწერით თითოეულ მობილიზაციას აქვს, მაგრამ ეს მიტოვებული არის დღეს. გასაგებია. ალბათ მარტო ჩვენ კი არა ვართ ამ დღეში. ბევრი არის ამ დღეში ალბათ საქართველოში და მეთქვით ქუთაისში. ეს ხუთი ორგანიზაცია დიდ აქ სახალხო კომიტეტის ეს წარმომადგენლებსაც ჰქონდათ მაშინ აგებული. გასაგებია ბატონო. გასაგებია ბატონო სულიკო, თქვენი კონკრეტული შეკითხვა გასაგებია. მე ნაწილობრივ ვარ საქმის ყურში და რამდენადაც ვიცი 2007 წლამდე თუ რაიმე დოკუმენტი აქვს მოსახლეს დამამტკიცებელი იმისა, რომ მისი იყო ოდესმე და ეს დოკუმენტი არის გატარებული, სადაც საჭირო იყო ან ხელმოწერილი, უკვე შეუძლია წარადგინოს და შემდეგ დააკანონოს. მე ზუსტად ვერ ვამბობ, იმიტომ რომ კომპეტენტური არა, მაგრამ წავიკითხე და ეს ინფორმაცია მაქვს და დანარჩენზე კავტონატო შევეკითხოთ, მოდით თუ კი მას. დიახ. დიახ. ის თავრობის ის დადგენილებ, რომელიც ახლა მიწის საკუთრებაზე არის. დიახ. ვერც ერთი მოქალაქე, ვერც ერთი გლეხი ვერ შეძლეს მის დაკანონებას ამ პირობებში. დიახ. გაგონებებში. იმიტომ რომ ჯერ ერთი ეს არის ბევრ ფიზიკურ შრომასთან დაკავშირებული. ყოველ
რაიონში წადი და ერთი ბოსვით მისა მოწოს ვერ მოიყვანი. მოი რომ მოიყვანო, უნდა ყავდეს ტრანსპორტი. გასაგებია. რომ მოიყვანო, გადასახდელი არის თითეულ ნაკვეთზე დანაწევრებული აქვს ლექს ნაკვეთები. ისე ზოგია. თითეულზე 40-40 ლარი, 250 ლარი უნდა. გასაგებია, ბატონ სულიკო. მე მესმის თქვენი გულის ტკივილი, ჩვენ ძალიან გაგვიგრძელდა გადაცემა. მე მესმის, მოდით გადაცემის შემდეგაც გავაგრძელოთ, იმიტომ რომ კიდევ ორი რესპონდენტი ყავს დარჩენილი, რომელიც სტუდიაშია მოწვეული. გაბატონი ნატი, ნატოს მოუსმინოთ, რას გვიპასუხებს ამაზე და თუ კი შემდეგ კიდე გადაცემის შემდეგ გაცვისაუბროთ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ძალიან ვრცლად ისაუბრა პასუხისმგებლობაზე და მოვალეობაზე. ყველა რაც აუცილებელია თითოეულ აღნიშნავდა იმას, რომ თუ რა უნდა გავაკეთოთ, თუ რა გვინდა, მაგრამ ჩვენ როგორ უნდა ჩავერთოთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ამაზე არის ყურადღება გასამახვილებელი. დიდი მადლობა ბატონო სულიკო თქვენ. მე არაერთხელ აღმინიშნავს და კიდევ გავიმეორებ, ქეცვიხი თქვენი ასაკის წინაშე ესე ხნეთ გამოიყურებით. მინახავს, მართლა გუცფელად გეტყვით, მე მინახავს 20 წლის მოხუციც, რომელიც თავისი აზროვნებით არის მოხუცი და მე მინახავს 80 წლის, აი, ჩვენთვის მაგალითი ბატონი. ნათელი მაგალითია ნამდვილად, რომელიც ძალიან ისე აქტიურად არის ჩართული და ამ პრობლემებს ისე გადმოსცემს, რომ ნამდვილად შესაშურია ბევრი ახალგაზრდისთვის და ეს არის სწორედ მაგალითი ახალგაზრდებში, თუ როგორ ცხოვრებით უნდა იცხოვრო. რა შეიძლება, მოდი დავიწყებ პირველი პრობლემა სკვერში სათამაშო აპარატებთან დაკავშირებით. მოდი პირველად მე დავაზუსტებ, ნამდვილად არის ეს სკვერი ადგილობრივ თვითმართველობის საკუთრება, ვინაიდან ნამდვილად ბევრი სკვერი ისე არის გასხვისებული, მაშინ ვიგებთ, რომ უკვე აღარ არის ჩვენი, როდესაც იქ მივა ვიღაც მეპატრონენ და მშენებლობას იწყებს. ამიტომ მე პირადად მოვიკვლევ ინფორმაციას და თუ ეს არის როგორც სკვერი და ადგილობრივი თვითმართველობის საკუთრება, მაშინ უკვე თქვენი მოთხოვნის საფუძველზე ბინის ამ ხანაგობის თავმჯდომარეების და იქ რამდენიმე ბინა არის თქვენი წერილობითი მოთხოვნის საფუძველზე, მე ვეცდები, რომ შესაბამის სამსახურებთან ერთად ეს პრობლემა მოვაგვაროთ და ბავშვებს ერთი ლამაზი სათამაშო ადგილი შევუკრათ. პირველი უნდა გავარკვიოთ ის საკითხი, რომ ნამდვილად იქ სხვის საკუთრებაში არ შევიჭრეთ და სხვის საკუთრებაში არ დავდგათ ის სათამაშო აპარატები. რა შეეხება მიწის დაკანონებას, მინდა გითხრათ, რომ მე ვარ ქუთაისის საკრებულოს წევრი, ეს ჩემს კომპეტენციას ნამდვილად ცილდება. ანუ მე ჩემ თავს არ მივცემ ახლა უფლებას და რაღაცებზე განმარტებები გავცე, ვინაიდან შეიძლება რაღაც არასწორი გავაშხერო და საზოგადოება გვისმენს, მოვიკითხავ ინფორმაციას და მე თქვენ დაგიკავშირდებით, მოგაწვით ინფორმაციას იმ კონკრეტული ადამიანებისგან, ვისაც უშუალოდ ევალება ეგ საკითხი, ვინაიდან როგორც გითხარით, წყალტუბოს მიწებზეა საუბარი, იმ დაჩებზეა საუბარი, რომლებიც წლების წინ სარგებლობდით თქვენ, დღეს ის ქუთაისის შემადგენლობაში არ შემოდის და მოიხსენება თვითმართველობის კომპეტენცია და პრეროგატივა არ არის. ამ შემთხვევაში ბოდიჟიხით ამ ნაწილში გავარკვევ და მოგაწვით ინფორმაციას. დიდი მადლობა. მაგრამ კიდევ შეიძლება გაკეთება თქვენი ენთუზიაზმით და თქვენი მონდომებით, ბატონ სულიკო. ბატონ გიორგი, დიახ, გისმენთ. ქალბატონო ნატო, კარგია, რომ ესეთ რაღაცები გეტდება თქვენი ხელშეწყობით, მაგრამ მე მაქვს ერთი კითხვა. გამარჯვებაზე მცხოვრები ახალგაზრდები, ვინც ცხოვრობენ, თუ შეგიძლიათ მათი დახმარება და რეალიზებაში გააქტიურება. საკითხი, რომელიც ძალიან ბევრ ახალგაზრდას რომლებიც უნივერსიტეტს ამთავრებენ და ჭირდებათ გააქტიურება ახალგაზრდებმა თავისუფალ დროს, როდესაც ძალიან საინტერესო შეკითხვა და მივესალმები აქტიურ ახალგაზრდებს, ვინაიდან თუ გინდა აქტივობა, საქმეს ყოველთვის მოძებნი. ასე რომ ხშირად არის ხოლმე, არ მაქვს სამუშაო, როგორ საწავიდე, რა უნდა გავაკეთო. Ну, შეიძლება არ იყოს საქმე, შეიძლება, მაგრამ საქმე გამოძებნო და შეიძლება იყოს საქმე და არ გააკეთო. ასე რომ მე შემიძლია გამარჯვების ოლქში მაცხოვრებელ ახალგაზრდებს ვუთხრათ, ну, ჩვენ აი მაჟორიტართან ერთად რაღაც პრობლემები, რომლებიც არის უბნებში, ერთობლივად მოვაწესრიგოთ, ჩავერთოთ იმ აქტიურ სამაქალაქო ცხოვრებით ვიცხოვროთ და აქედან გამომდინარე, თუ როდესაც კონკურსები იქნება, მე როდესაც დავინახავ მათ შრომის მოყვარეობას, დავინახავ იმას, რომ ისინი არიან კომპეტენტური ამა თუ იმ პროფესიით, შემიძლია რეკომენდაციები გაუწიო და მათ გვერდით დაუტყვი. ასე რომ
უნდა იაქტიურონ ჩემი საკრებულოს ოთახის კარები მათთვის ღია და პრობლემა არ არის მათთან ერთად უბანში ჩავარ თქვენთან ერთად გავაკეთოთ ისე რომ თქვენ მინდა რომ ყველა შენს მეგობარს გადასე ვინ ჩვენ გვისმენს ყველა იმ ახალგაზრდას უთხრა რომ უნდა იაქტიურონ და ყოველთვის მოძებნიან თავიანთ გასაკეთებელ საქმეს ეს კონდოთ ხედველობაში კარგით კარგით დიდი მადლობა გალბატონი ხათუნა დიახ ჯობათ მე მცხოვრობ ქუთაისში ბუხაიძის 13 ნომერში დავიწყეთ ბინის პრობლემებით და ისე ჩემს ბინას შევეხები ანუ ჩვენ რაც ვაწუხებს ეხლა ეს არის რომ აი სახურავი აი სახლის სახურავი არის ძალიან ავარიული მდგომარეობაში კორპუსის სახურავი არის ავარიული მდგომარეობაში და არის შესაკეთებელი ყოველი წვიმის შედეგად ჩამოდის ეს ვაწუხებს განსაკუთრებით მაღალ სართულზე ნუ კონკრეტულად მეცხრე სართულს რაც შეეხება ლიფტს ასევე არის ავარიული მდგომარეობაში. ამ წუთას მუშა მდგომარეობაშია, მაგრამ ნებისმიერ დროს შესაძლებელია გამოვიდეს მწყობრიდან და ადამიანი დაზიანდეს. ასევე რაც შეეხება აი ჩვენს გადასაბელია ხეები, ხო, ესე ქვია, ხო, აი ეს ძალიან დიდი ალვის ხეები დგას, რომელიც ასევე მოსაწესრიგებელი არის. ასევე წყალგაყვანილობა, რა დროს გამომწყობრიდან კაცმარიცის და რა მოხდება და ასევე მინდა კიდე თხოვნით, რომ აი ჩვენს ირგვლივ არის ბაღები, სკოლები და ფეხით მოსიარულეთა ეგრეთ წოდებული ზებრა რომ გაკეთდეს რომ აი დაცული იყოს მოსახლეობის ხო აი ხო მისლა მოსლა მის სამართლე როგორ არის ბუხაიძის 13 ბუხაიძის 13 13 ნომერი დიდი მადლობა ახაც საკმაოდ პრობლემები. ანუ ნუ რა შეეხება ზებრა, ახალი თემა და ნახოთ, რამდენად არის ყველგან ვერ დაიხაზება, მაგრამ თუ არის, არ არის მიმდებარე, შეიძლება შესაბამის სამსახურებს ვთხოვოთ და გაკეთდეს. რა შეეხება ხეების გადაბელვას, ამასთან დაკავშირებითაც ჩავინიშნავ და შესაბამის სამსახურს მივაწვდი, თუ რა თქმა უნდა ის ხეები არის გადასაბელი და გადახურვის პრობლემა როგორ ჩანს ყველგან არის ამ ბინებში. ბინის სამხანაგობის თავმჯდომარე ვინ აკავთ, შემეხმიანოს, ვასწავლით როგორ უნდა გააკეთოს, რა უნდა გააკეთოს, განცხადება როგორ უნდა დაწეროს და ასე შემდეგ და ეგ პრობლემაც მოგვარდება, ასე რომ ლიფტი თავარია და ლიფტებიც ანალოგიურად თავარია, აი კიდევ ერთხელ მინდა, თავარია აქტიური ამხანაგობის თავმჯდომარე. თავმჯდომარე თუ ყავს, კარგი, ყველაფერი გაკეთდება, ცოცხალი მაგალითი ქალბატონი ლია აგერ შემიძლია გითხრათ. თუ კი იმ ადამიანს, ვინც არის ამხანაგობის თავმჯდომარე, არ იცის რომ შეიძლება არ არის აუცილებელი ყველამ ყველაფერი იცოდეს, ასწავლიან, არსებობს ამხანაგობათა ასოციაცია, რომელიც სწორედ ამ პრობლემებით არის დაკავებული, რომელიც სწორედ ამ პრობლემების მოგვარებაზე მუშაობს და გადაეცი თქვენი ბინის ამხანაგობის თავმჯდომარეს, რომ მოხდეს ამ ამხანაგობათა ასოციაციის გაწევრიანდეს და შესაბამისად დაეხმარებიან და მოგეხმარებიან და ეს თუ გრძელვადიან პერსპექტივაში გესახება შეიძლება მე შემეხმიანონ ხვალვე დამირეკონ მობრძანდნენ და დავილაპარაკებ თუ როგორ უნდა გააკეთონ და როგორ უნდა მოაგვარონ ეს პრობლემა თავარია თვითონ იყვნენ აქტიურები ძალიან დიდი მადლობა აბსოლუტურად გეთანხმებით აქტიურობას გეთანხმებით და გეთანხმებით და არამხოლოდ ეს შემთხვევა ერთი რა მინდა გითხრა აქ არ არის ეხლა ჭავჭავაძის პროსპექტის მოსახლეობა მაკდონალდსის მიმდებარე ტერიტორია სერიოზული პრობლემა ღვარსადერის მოგეხსენებათ წინა ხელისუფლების დროს როდესაც მშენებლობის ნებართვა გაიცა მაკდონალდზე იქ ჩაიჭედა ჩახერგეს ღვარსადენი და ერთღიანი წვიმაც კი საკმარისია იმისათვის მთელი მიმდებარე ტერიტორია დაიტბოროს და მინდა უთხრა ჭავჭავაძის პროსპექტის მოსახლეობას 209000 არის ჩადებული, გაკეთდე პროექტი გაკეთებულია და მთლიანი ღვარსადენი გამოიცვლება. იმის მაკდონალდსის ირგვლივ ზაგი შეიცვლება და ამავდროულად იქ არის პარკირების ადგილი და არის გაზონი, რომელიც მოწესრიგდება თუ გვისმენენ შემიძლია უთხრა 2016 წელს მიმდებარე ტერიტორია კეთილ მოიწყობა. კიდევ ერთი ახალი და კარგი ინფორმაცია. ძალიან დიდი მადლობა. დღეს კიდევ ერთხელ დადასტურდა ის თუ რა შეიძლება გაკეთდეს ადგილობრივ თვითმმართველობასა და საზოგადოებას შორის კომუნიკაციის შედეგად, რამდენად მნიშვნელოვანია მოსახლეობის ის აქტიურობა და რაც მთავარია, მე მგონი არის რაღაც ნდობა იმისა, რომ მოსახლეობის მიერ განშეღერებული საკითხები აუცილებლად მივა კონკრეტულ პირამდე, კონკრეტული პირი აუცილებლად მოვა სტუდიაში და გასცემს აუდიტორიას პასუხს და შემდეგ აუცილებლად იზრუნებს იმისათვის, რომ მოაგვაროს თქვენს მიერ, აუდიტორიის მიერ წამოყენებული პრობლემები და მოახდინოს შემდეგ აი ამ პრობლემების ლო
ცნობიერება. Მე პირადად მოხარული ვარ იმისა, რომ თქვენ დღეს იყავით ჩვენთან ერთად, იმიტომ რომ იყო პერიოდი, როდესაც მოსახლეობა ძალიან სკეპტიკურად უყურებდა იმ ფაქტს, რომ მოსულიყო რაღაც საკითხზე ესაუბრა, მაინც არ მომისმენენ იყო ესეთი პასუხები, თუმცა დღეს აბსოლუტურად შეიცვალა და ძალიან მიხარია, რომ აი ამ პროცესებში მედია ასრულებს თავის როლს. ძალიან დიდი მადლობა მოსახლეობას. არის გადაჭედილი საბავშვო ბაღები ბუხაიძეზე და არსებობს მე-13 და მე-17 ბაღის მიშენების პროექტი და დაიწყება მიშენებები და მინდა ჭავჭავაძის პროსპექტის მოსახლეობას ვუთხრა, არის არ გავაჟღერებ კონკრეტულად ადგილს, იქ შეიძლება 2016 წელს ახალ სასწავლო წელს ჰქონდეს ახალი საბავშვო ბაღი. ძალიან კარგია, თვითონ დეპუტატიც არის უკვე მოხარული, როდესაც ასრულებს მოსახლეობის დაკვეთას და ახერხებს ამ დაკვეთის მოგვარებას. დიდი მადლობა შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ქუთაისის საკრებულოს წევრი, გამარჯვების ოლქის მაჟორიტარი დეპუტატი, რესპუბლიკური პარტიის ეროვნული კომიტეტის წევრი ნატო ქათამაძე და რაც მთავარია, ჩვენთან იყო აუდიტორია, რომლებიც აქტიურები იყვნენ და ჩვენთან იყვნენ ტელემაყურებლები. დიდი მადლობა, გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე ნახვით. Thank you.